დილა მშვიდობის მორიგ საქმიანი და წარმატებულ სამშაბათ დღეს ვიწყებთ. Pirveli ზუსტად 5 წუთი აკლია 8 საათს და ბიზნესი ახლებებს გადავხედოთ მოკლედ. მრავალმხრივი და მრავალფეროვანი რამდენიმე კვირიანი კომენტარების შეფასებების თუ ბრალდებების შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ანაკლიის განვითარების კონსორციუმს სრული მხარდაჭერა იენ სტოლტენბერგთან ერთად გამართული ბრიფინგისას გამოუცხადა. ამასობაში 30-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთობლივი განცხადება გაავრცელა, რომლის მიხედვითაც ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის სახალხო პროექტად შეიძლება იქცეს. მთის კურორტების განვითარების კომპანიას 312,000 ლარის ჯარიმა აპატიეს. შესაბამისი განკარგულება საქართველოს მთავრობამ გამოსცა. საფოსტო გზავნილებზე გამბაჟების ლიმიტი შესაძლოა 300-დან 500 ლარამდე გაიზარდოს. ევროპული საქართველოს ინიციატივას, რომელიც პარლამენტში უკვე მეორედ იყო წარდგენილი, ამ ჯერზე დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა მხარდაჭერა გამოუცხადა. ლილოში 82 მილიონ დოლარიანი ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის საკითხი აპრილში უნდა გააქტიურდეს. სოციალური მომსახურების სააგენტოს სოციალური მუშაკები მთელი საქართველოს მასშტაბით გაიფიცნენ და პრემიერთან შეხვედრას ითხოვენ. სოციალური მომსახურების სააგენტოში დასაქმებული მუშაკები სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ბენეფიციარებისათვის ეფექტური და მყისიერი მომსახურებების შექმნას მოითხოვენ. სოციალური პროგრამების არც ერთი ნაწილი არ შეფერხდება და არ შეწყდება. ეს უკვე ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განცხადება სოციალური მუშაკების გაფიცვასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს დეტალური სამოქმედო გეგმა აქვს შემუშავებული, რომელიც ძალაში უკვე შევიდა. ეროვნული ბანკის სტატისტიკით, რომელიც ბოლო 4 კვარტლის მაჩვენებლებს მოიცავს და მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლად 41 მილიარდია განსაზღვრული, დეპოზიტების შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან არის 55,7%, ხოლო სესხების შეფარდება 64,2%-იან ნიშნულზეა. ტულონში გასტრონომიულ ყოველწლიურ ფესტივალზე საალონ ბოკუსში ქართული ღვინო 11-მა კომპანიამ წარადგინა. MyWay Airlines-ი კი ჯუკოვსკის მიმართულებით ფრენებს აანონსებს. სამჯერადი სიხშირით ივლისიდან 9 სექტემბრამდე ფრენები უნდა განახლდეს. 2019 წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში კიდევ ერთი ქართული კომპანია Georgian Airways-ი ევროპულ მიმართულებებზე გაზრდილი სიხშირით გეგმავს ფრენების შესრულებას. დილა მშვიდობისა ყველას, ყველაზე საქმიანებს, გუშინ ირმახეცურიანზე ვისაუბრეთ და დღესაც გვაქვს სასიხარულო ამბავი. მხატვრულ ტანვარჯიშში კიევის გრან-პრიზე ქართველმა სპორტსმენმა სალომე ფაჟავამ ოქროს მედალი მოიპოვა. სამწუხაროდ ეს ამბავი მეც მას შემდეგ გავიგე, რაც სალომემ სოციალურ ქსელში სტატუსი გამოაქვეყნა და წუხილი გამოთქვა, რომ მისი წარმატება არავის გაუზიარებია და მედიას ყურადღება არ მიუქცევია. აი რას წერს სალომე. კიევში გრან-პრის ეტაპზე ოქროს მედალი ავიღე. ამ შედეგის უკან ჩემი და ჩემი მწვრთნელების თავდაუზოგავი შრომა დგას. მისი მიღწევა კი სრულად არ არის იოლი. ახლახანს დარბაზში პრეს-კონფერენცია გაიმართა, არც ერთ ტელევიზიას ჩემს მიერ მოპოვებული ოქროს მედლის თაობაზე სიტყვას არ უთქვამს. გული მწყდება, ჩემი წარმატების გაშუქება აზრად არ მოსულიათ და მაინტერესებს რატომ. აი ამას წერს სალომე ფაჟავი. სალომესთვის ამ სტატუსის საპასუხოდ ბევრი თქმა შეიძლება, მაგრამ მოკლედ მხოლოდ იმას ვიტყვი საქმიანი დილის ეთერში, რომ როცა ასე წარმატებას აღწევ, ტელევიზიების რეაქციაზე წუხილი ალბათ არ ღირს. უბრალოდ ინფორმაცია რომ მიაწოდო კარგია და კიდევ ერთხელ მინდა რომ მას მიულოცო გამარჯვება და წარმატებები უსურვო მომავალშიც და რა თქმა უნდა სპორტულ კარიერაში მთელი ქვეყნის სასიხარულოდ. მსოფლიოს საუკეთესო მასწავლებლების ჯილდოს ამბავს დღესაც ვერ ვეშვებით. ლადო აფხაზავაზე დღესაც ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ ამ ჯერზე იმ მასწავლებლებზე მოგიყვებით, რომელიც ჯილდოს მფლობელი გახდა. ეს კენიელი მათემატიკისა და ფიზიკის მასწავლებელი პიტერ ტაბიჩია. მოდით ნახოთ თავად ამ ორგანიზაციის მიერ მომზადებული ვიდეო, რომელმაც წელს ტაბიჩი შეარჩია როგორც გამარჯვებული და ლიდერი. I'm immensely proud of my students. We lack
პიტერისათვის მასწავლებლობა მემკვიდრეობით მიღებული პროფესიაა. მასწავლებელი იყო მისი მამაც, როგორც წერენ, ის სოფელ ვანის სკოლაში ასწავლის კენიის ცენტრისგან მოშორებულ ღარიბ რეგიონში, სადაც გვალვოდა შიმშილობა ჩვეულებრივი ამბავია. მისი მოსწავლეებითა თითქმის ყოველი მესამე ობოლია, ბევრ მათგანს კი სახლში საჭმელი უბრალოდ არ აქვს. ბავშვებს სკოლაში მისასვლელად კილომეტრების ფეხით გავლა უწევთ გზაზე, რომელიც საკმაოდ წვიმიანობის დროს საკმაოდ გაუვალი და პრობლემური ხდება ხოლმე. ნარკოტიკების მოხმარება, არასრულწლოვანთა ფეხმძიმება და ქორწინება, სკოლის მიტოვება ადრეულ ასაკში და თვითმკვლელობები ამ რეგიონში ჩვეული ამბავია. სკოლაში, სადაც პიტერი ასწავლის 58 მოსწავლეა ჯამში, ერთი კომპიუტერი, ერთი მასწავლებელი და თითქმის უფუნქციო ინტერნეტი. პიტერი მათემატიკისა და ფიზიკის მასწავლებელია, თავისი ყოველთვიური შემოსავლის 80%-ს კი ღარიბების დასახმარებლად ხარჯავს, დასვენების დღეებში კი დამატებით გაკვეთილებს უტარებს ბავშვებს. სკოლაში შექმნა მან ტალანტებისა და სამეცნიერო კლუბები, რომლის მიზანიც არის, რომ მოსწავლეები კვლევით პროექტებში ჩაერთვნენ და მეცნიერებით დაინტერესდნენ. კენიის სამეცნიერო ტექნიკურ ბაზრობაზე პიტერის მოსწავლეებმა წარადგინეს მათ მიერ შექმნილი მოწყობილობა, რომელიც საშუალებითაც სმენა და მხედველობა დაქვეითებულ ადამიანებს ეძლებათ შესაძლებლობა, რომ გაზომონ საგნები. პიტერის მოსწავლეებმა ასევე მიიღეს ჯილდო ქიმიკოსთა სამეფო საზოგადოებიდან, მას შემდეგ რაც გამოიყენეს ადგილობრივი მცენარე ელექტროენერგიის მისაღებად. ამ სკოლის მათემატიკოსთა გუნდი კი მონაწილეობს საერთაშორისო სამეცნიერო ტექნიკურ გამოფენაში, რომელიც არიზონაში გაიმართება წელს. 3 წლის განმავლობაში სკოლაში მოსწავლეების რაოდენობა გაორმაგებულია. დისციპლინის დარღვევის შემთხვევები კვირაში 30-დან 300-მდე არის შემცირებული და 2017 წელს 59 მოსწავლიდან, მაშინ როცა მხოლოდ 16-მა მოახერხა სწავლის კოლეჯში გაგრძელება, 2018 წელს ეს რიცხვი გაზრდილია. გასულ წელს 26 მოსწავლე გადავიდა უნივერსიტეტსა და კოლეჯში, მას შემდეგ რაც პიტერი გახდა მათი მასწავლებელი. მასწავლებლის ჯილდოს მიზანი პროფესიის პოპულარიზაცია და ისეთი მოსწავლეების აღმოჩენა, რომლებიც განსაკუთრებული ძალისხმევის ფასად გადასცემენ ცოდნას ბავშვებს. ამ ჯილდოს გამარჯვებული იღებს $1 მილიონ. დაჯილდოება კი ყოველ წელს ტარდება. ქართველი მასწავლებელი დაჯილდოებაში სხვათა შორის პირველად მონაწილეობდა და მიუხედავად იმისა, რომ პირველი ადგილი არ ერგო, ნამდვილად საამაყო მისალოცია და წარმატება, როდესაც მსოფლიოს 10-ში ხვდები და თან სფეროში, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია. თუ გონიათ, რომ ჩვენთან ნაკლები შესაძლებლობები, ამაშიც ვცდებით და ეს შესაძლებლობები არის ყველასთვის, სხვათა შორის არა მხოლოდ მასწავლებლებისათვის. იმპარტმა ლიდერის პროგრამა დაიწყო მესტიაში, რომელიც ადგილობრივებს სოფლის მეურნეობის აღორძინებაში დაეხმარება. მნიშვნელოვანი და მასშტაბური ღონისძიება და პროგრამა, რომელიც საქართველოს ძირძველ კუთხეს სვანეთის განვითარებას უნდა მოხმარდეს, საკმაოდ მნიშვნელოვან პროექტს ითვალისწინებს. ეს არის განათლება და პროექტის მომზადების შესწავლა. ეს არის ლიდერის პროგრამა. მოდით ნახოთ ჩვენი ევროპელი პარტნიორების და დონორების მიერ მომზადებული ვიდეო ინსტრუქცია და დარწმუნებული ვარ გამოადგებათ ძალიან ბევრს სვანეთშიც. ეს ჩვენი მშობლიური კუთხეა, ზემო სვანეთი. ნუ თუ არ ფიქრობთ, რომ უკვე დადგა დრო, თავად ვიზრუნოთ ჩვენი სოფლის, თემის და კუთხის განვითარებაზე. საბედნიეროდ, ზემო სვანეთის თითოეულ თემში მრავლად არიან ადამიანები, რომელთაც თავიანთი სოფლის მაცხოვრებლების დაინტერესება და გააქტიურება შეუძლიათ. დრო მოვიდა, გავერთიანდეთ. ერთად ვიმსჯელოთ ჩვენი მშობლიური სოფლის და კუთხის პრობლემებზე და ერთობლივად გადავწყვიტოთ, თუ რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი სოფლის და მთლიანად სვანეთის განვითარებისთვის. ზემო სვანეთის სოფლები საკმაოდ დაშორებულია საქალაქო ტიპის დასახლებებიდან. შესაბამისად, ჩვენი პრობლემები, საჭიროებები და პოტენციალი არასაკმარისად არის წარმოდგენილი ქვეყნის განვითარების სხვადასხვა სტრატეგიაში. ამიტომ დროა ჩვენი კუთხის უკეთესი ხვალინდელი დღისთვის გავერთიანდეთ და ერთად შევცვალოთ სვანეთი უკეთესობისაკენ. და როგორ მოვახერხებთ ამას? ლიდერის მიდგომა, რომელიც ევროპულ გამოცდილებას ეფუძნება, სოფლის ეკონომიკის განვითარებაზეა ორიენტირებული. ლიდერ ფრანგული აბრევიატურაა და ითარგმნება როგორც ქმედებათა ერთობლიობა სოფლის ეკონომიკის განვითარებისთვის. ლიდერ მიდგომის გამოყენების დროს რეგიონის მოსახლეობა ქმნის ადგილობრივი განვითარების ჯგუფს, რომელშიც სხვადასხვა სოფლების მაცხოვრებლები, ბიზნესის, საჯარო და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ერთიანდებიან. ერთგუნდად შეკრული საჯარო მოხელეები, ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები, ახალგაზრდები, სტუდენტები, მასწავლებლები, ფერმერები, მუშები და ყველა, ვისაც სჯერა, რომ სვანეთის უკეთესობისაკენ შეცვლა შეუძლია, ადგილობრივი განვითარების ჯგუფს დავაარსებთ.
ერთმანეთთან დიალოგი და კომუნიკაცია შესაძლებლობას მოგცემს დავინახოთ და გავიაზროთ ჩვენი საზოგადოების პრობლემები, საჭიროებები და განვითარების პოტენციალი. მას შემდეგ, რაც საერთო პრობლემებსა და საჭიროებებს დავადგენთ, შევთანხმდებით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ყველასთვის და ერთობლივად ადგილობრივი განვითარების სტრატეგიას შევქმნით. ამის შემდგომ კი იმ იდეების დაფინანსებას დავუჭერთ მხარს, რომელიც სვანეთის განვითარებასა და ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობას შეუწყობს ხელს. არსებული წარმატებული პრაქტიკის გათვალისწინებით, ერთმანეთთან და სხვებთან, ადგილობრივ, რეგიონულ და ეროვნულ დონეზე მჭიდრო თანამშრომლობით შევიმუშავებთ ინოვაციურ იდეებს. ნელ-ნელა ვისწავლით თუ როგორ მოვამზადოთ და განვახორციელოთ ახალ-ახალი პროექტები. ყველაზე უკეთ ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ გამოსავალი, თუ როგორ გადავჭრათ საზოგადოების პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვცხოვრობთ და ჩვენზე უკეთ ჩვენივე წუხილი არავის ესმის. გვჯერა, რომ ერთ გუნდად შეკრულებს ჩვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა შეგვიძლია. და ბოლოს, თუ თქვენ ხართ სრულწლოვანი, ზემოსვანეთის მკვიდრი, ცხოვრობთ ზემოსვანეთის 17 თემიდან ერთ-ერთში, გული შეგტკივათ მშობლიური სოფლის მომავალზე და ფიქრობთ, რომ ერკვევით თქვენი სოფლისა და თემის საჭიროებებსა და პოტენციალში, გთხოვთ აქტიურად ჩაერთოთ ადგილობრივი სამოქმედო ჯგუფის შექმნაში და თქვენივე სოფლის, თემისა და რეგიონის საჭიროებების დადგენასა და გამოსავლების ძიებაში. გრანტურის საქართველოში მოგზაურობა თუ გახსოვთ, მაგრამ ბევრის ახთუანების გახსენება შეიძლება ამასობაში. არაჩვეულებრივი მისი წარმომადგენლები, როდესაც ჩვენ სამშობლოში იმყოფოდნენ და თითქმის მთელი საქართველო მოიარეს, უკოლოდ ნამდვილად არ ჩაუვლია მათ საქართველოში სიარულს. ყველაზე გამორჩეულად მძიმე და მტკივნეულ თემაზე ჩვენთვისაც იყვნენ აბსოლუტურად ადეკვატურები და საქართველოს ტერიტორიის მთლიანობას ეხება ის მასალა, რომელიც მთელი მსოფლიოსათვის ყურადღება მისაქცევი გახდება სწორედ ამ გრანტურის განმავლობაში. მოვისმინოთ ახლა კიდევ ერთი ვიდეო ვერსია, რომელთაც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიღმა სწორედ ამ გრანტურის მონაწილეებმა იმოგზაურეს და შესაბამისად შესთავაზეს მაყურებლებს. მალე ყველაფერი უფრო გაუარესდა. ეს კაცი შეიარაღებულია. კიდევ ერთ კაცს უჭირავს ტყუიამფრქვევი. კარგი, ბევრი ადამიანია ხელში ტყუიამფრქვევით. ადგილობრივმა ამიხსნა მოგვიანებით სადაც ვიყავით. ეს საზღვარი, რომელიც არაა საზღვარი. აი, ჩაიხედე, ჩვენ ვართ აქ. საზღვარი ზემოთაა, საქართველოსა და რუსეთს შორის. ამ საზღვარს აღიარებს მსოფლიოს უმეტესობა, მაგრამ რუსებს გონიათ, რომ საზღვარი აქაა. ხოდა, ადგნენ ეს მავთულ ხლარტები გაშალეს და ღამღამობით სულ აქეთ წევენ. გასაგებია? რუსები წევენ? რუსები წევენ საზღვარს. დაიძინებ. თავი საქართველოში გონია, მაგრამ მეორე დღეს გაიღვიძებ და უი, რუსი ყოფილიყო. აქ ხომ ხალხი ცხოვრობს, თანაც ეს ხომ ცოტა მიყრუებული ადგილია ცენტრისგან შორს. ასეთი რამდენიმეს როსონ ვაიზერო მეკნა მე სადაც ცხოვრობ მე რა მოხდებოდა? უცბად ველში რომ გაიღვიძებ. ხო, იგივე მანძილია კაც. ნაბიჯს გადადგამ და ველში ხარ. მე ამ სადაო საზღვრის მსხვერპლსაც კი შევხვდით. თქვენ ქართველი ხართ? ქართველი ხარ, ხო, გეკითხებათ დასაწყისად. აიო. ქართველი ხარო? მარა. ბოსოვე აი კარიბიარი. 84 წელიწადი საქართველოს ტერიტორიაზე ვცხოვრობ. საქართველოში ვცხოვრობ. ერთი გაგებინე. ნაკეთებ აგრე დიდი ჭანდარი ვარი, აგრე ისე. დიდი ჭანდარი, ეს არის ჩემი. ნაკეთები იქ აქ საქართველოს ტერიტორიაზე მარ. ჩემი ნაკეთები. რუსები არ მიშვებენ რომ დაუმუშავო. არ მიშვებენ. მაგრამ აქეთ გადმოსვლა შეგიძლიათ? აქეთ გადმოსვლა შეგიძლიათ, ხო? არა გენასვალი, დამიჭერდა ცხინოს სამიყოლებენ. რუსი ჯარისკაცები არიან იქით? ой, ეგდოდია ხო, მე ბახარაულობენ. ვარ გადავიდე. ჩემი ნაკეთები დაამუშავო, კაც არაფერი არ მაქვს კაცო. ეს აღარ იყო, ეს მოახო, ეს
ასე იცნობენ საქართველოს, სულ უფრო მეც იგებენ და მსოფლიო თანასწორობა და სამართლიანობა ჩვენ შეგვეხება იმედია მალე ოკუპირებულ რეგიონებთან სიახლოვეში სამოგზაურო ტურს ალბათ ცოტა აირჩევს, მაგრამ ყველა სტუმრისათვის ჩვენსკენ სტუმარმა მისმეძლობა რომ თანაბრად გულუხვი ვიცით, ამას აღარ გავიმეორებ. მოგზაურობის სიყვარულში შეჯერებს ჩვენს დიდი სიამოვნებით ჩავერთვებით, მე რა რომ ზაფხულის სეზონის ამინდებს არაფერი ეტყობა, არადაც ცივი დღეების დასრულებისთანავე სტატისტიკა უქმეების მოგზაურობაში გატარების მსურველთა რიცხვს რომ ზრდის, ამას ცხადად ადასტურებს. ბაზრის მოთხოვნას ბიზნესიც ადეკვატურად პასუხობს და არა მხოლოდ ჩვენთან ან რომელიმე კონკრეტულ ქალაქში, ეს მსოფლიოში ასეა. ესა თუ ის ონლაინ პლატფორმებით სხვადასხვა შეთავაზებებზე ყოველწლიურად განსაკუთრებულ ფასდაკლებებს და გამორჩეულ სერვისებს ამუშავებენ და შესაბამისად სურვილებს თავაზობენ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა ჯდება უქმეები ევროპის ქალაქებში, ამის გარკვევას ნინი ლონგურაშვილი ცდილობდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინი, დილა მშვიდობისა. სადგეგმობდი წასვლას, რიცხვები ასე გულდასმით რომ დაამუშავე. ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ მივტივარ, თუმცა დილა მშვიდობის. ანუ მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც და გეთანხმები რომ გაზაფხული ერთ-ერთი საუკეთესო დრო არის უქმეების დასაგეგმად, ამიტომაც ქალაქების ღირებულებების ბარომეტრმა ევროპის ყველაზე იაფი ქალაქების სიაში ადგინა და ეს კვლევა შესაბამისად 48 ქალაქის მონაცემებს აერთიანებს. რეიტინგის შედგენისას რამდენიმე ცვლადი მონაცემი გამოიყენეს და მათ შორის სამჯერადი კვების და 2 ბოთლი ღვინის ღირებულება, ასევე ნომრის ფასი სამვარსკვლავიან სასტუმროში ქალაქის ცენტრში, ლუდისა და ყავის ფასი და ასევე დამატებით 1 ჭიქა ღვინის ღირებულება და ამასთან ფასები მოცემული არის 2 ადამიანზე 2 ღამის განმავლობაში. ჩამონათვალში საქართველოს არ არის შესული, თუმცა ჩვენ შევეცადეთ, რომ ანალოგიური ვებგვერდის მიხედვით გამოგვეთვალა თბილისში უქმეების გატარების ფასი და საშუალოდ 150 ამერიკული დოლარი მივიღეთ და ეს ფასი კი იმ 12 ქვეყანას შორის, რომელიც იაფ ევროპულ ქალაქად დასახელდა, თბილისში დარჩენის ღირებულება რეალურად ყველაზე იაფი გამოვიდა. იმ 12 ყველაზე იაფი ევროპული ქალაქის ჩამონათვალი კი უქმეების გასატარებლად ასე გამოიყურება. ვილნიუსი 191 ამერიკული დოლარი, ბელგრადი 197, ბუქარესტი 218, პორტი 224, რიგა 232 ამერიკული დოლარი, ბრატისლავა 226 ამერიკული დოლარი, მოსკოვი 253, პრაღაში შაბათკვირა 247 ამერიკული დოლარი ღირს, ათენში 256 ამერიკული დოლარი და ვილნიუსში 191 ამერიკული დოლარი. დანარჩენი უკვე ჩვენს მაყურებელს ჩვენს ვებგვერდზე შეუძლია რომ იხილოს. მადლობა ნინის. სიმართლე უნდა ვთქვათ, რომ ნაკლები ნამდვილად არ არის ქართული ორდღიანი დასვენება, მით უმეტეს თუ გადაწყვეტ რომ დედაქალაქს გასდე და რომელიმე მშვიდ მყუდრო და ლამაზ ადგილს მიაკითხო ვიკენდებზე, ისე უახლოეს უქმეებზე დასავლეთ საქართველოში თუ წახვალთ, იქნებ გიგანტური კუს ნახვაც მოასწროთ და არ ვიცი ფასი ეს რა შეიძლება დაგიჯდეთ. ხმელთაშუა ზღვიდან შავი ზღვის აკვატორიაში ფოთის სანაპირო ზოლში გადაშენების პირას მყოფი გიგანტური კუს სახეობა კარეტა შემოვიდა. გიგანტური კუ 23 მარტს ფოთელმა ლაშა ხოჯავა მიპოვა და როგორც ამბობენ, ჯერ მისი ზღვაში დაბრუნება სცადა, თუმცა არ გამოუვიდაო, რადგან კუმ ვერ გაცურა და ამიტომ სახლში წამოიყვანა. რის შემდეგაც შესაბამის სამსახურს დაუკავშირდა. გარემოს ეროვნულ სააგენტოში კი განმარტეს, რომ ამ სახეობისათვის საჭირო პირობები არ არსებობს არც ბათუმის დელფინარიუმში და არც აკვარიუმში. ამიტომ სააგენტომ კუ დაუყოვნებლივ გადაიყვანას რეაბილიტაციისათვის და ადგილად შერჩეულია ნახლა დაშენებული სასტუმრო. ისინი ამბობენ, რომ შესაბამისად დელფინარიუმშიც ვერ მოხდებოდა მისი განთავსება და კუს საცხოვრებლად დროებით სამყოფელად პარაგრაფი არის გამოყენებული. გიგანტური კუსარეაბილიტაციო კურსს სწორედ ამ სასტუმროს საკარანტინო აუზში გააყრეს, შემდეგ კი უკვე მას ბუნებრივ გარემოში დააბრუნებენ. კუსთან კავშირის გარეშე გიგანტების გახსენებისას ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, ჩვენს უხვად ვიდეო კოლაჟებით დატვირთულ დღევანდელ დილის მონოლოგში ზაზაფაჩული არ უნდა დაგვავიწყდეს. ეროვნული საკალათბურთო ასოციაციის რეგულარული მორიგი ტურის მატჩი Golden State-სა და Detroit-ს მნიშვნელოვანი მოვლენა გახდა. საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილ კაპიტანს, მსოფლიოს ორგზის ჩემპიონს უკვე მეორე საჩემპიონო ბეჭედი გადასცეს. მაჩულიამ NBA-ის ჩემპიონის ტიტული Golden State-ის რიგებში ზედიზედ ორჯერ მოიპოვა, ეს ერთად ვიზეიმეთ კიდეც. მეორე ბეჭედი სწორედ 2017-2018 წლების სეზონისა და ჩემპიონატის უკვე ყოფილ წევრს Golden State-ის ერთ-ერთმა ლიდერმა კლეი თომპსონმა გადასცა. 35 წლის კალათბურთელს ყოფილმა თანაგუნდელებმა და კომაგებმა საკმაოდ ემოციური დახვედრა მოუწყეს და დარბაზიდან გაუშვეს სპეციალურად მისთვის მომზადებული ვიდეო რგოლით და რა თქმა უნდა ოვაციების ფონზე.
წარმატებების ზაზას ახალ გუნდში ყველა იმ საქმეში, რასაც მომავლისთვის გეგმავს, დარწმუნებული ვარ, რომ იმ დამოკიდებულებიდან გამომდინარე, რომელიც მას ზოგადად საქმის მიმართ აქვს, არაფერი გაუჭირდება. ჩვენ კი ჩვენ საქმეს უნდა მივხვდეთ და ახლა სწორედ ბიზნეს სიახლეების კოლეჯის დროა. თებერვალში ლარში განთავსებული დეპოზიტები გაზრდილია, ხოლო უცხოურ ვალუტაში შემცირებული. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრთა ხელფასი წელიწადში $60,000 იქნება. ასეთია წინასწარი ინფორმაცია. ქობულეთში კი ახალი სასტუმროს მშენებლობისათვის მთავრობა ინვესტორს ეძებს. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრთა ხელფასი წელიწადში $60,000-მდე იქნება. ეს ვაკანსია უკვე გამოქვეყნებულია და განცხადებების მიღება 5 აპრილამდე გაგრძელდება. ამ განცხადებაში მითითებულია, რომ საბჭოს წევრის სამუშაო წელიწადში დაახლოებით 72 საათია. მას ვალდებულება ექნება, რომ საქართველოში წელიწადში სულ მცირე ერთხელ ჩამოვიდეს. მოგზაურობასთან დაკავშირებულ ხარჯებსაც ბიუჯეტი აუნაზღაურებს. საბჭოს წევრობის კანდიდატებს კი კაციანი კომისიაში არჩევს და ისინი პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. კანონის მიხედვით საინვესტიციო საბჭო სულ 5 წევრისგან შედგება. პარლამენტარის ხელფასიც უნდა გაიზარდოს. ასეთი იყო ჟურნალისტების მიერ დასმული კითხვის პასუხი დარგობრივ ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის თავმჯდომარის მხრიდან. რომან კაკულიამ ეს მას შემდეგ თქვა, რაც საპენსიო სააგენტოს მიერ გამოცხადებულ ვაკანსიასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც საინვესტიციო საბჭოს წრიული ხელფასი უნდა იყოს $60,000-მდე, განაცხადა. მაშინ, როდესაც პარლამენტის ხელფასი არის ის, რაც არის, ჩემი აზრით ეს არ არის რელევანტური. მაშინ დავფიქრდეთ ზოგადად ადეკვატურობაზე, პასუხისმგებლობისა და ზოგადად საზოგადოების წინაშე მისაღები გადაწყვეტილებების ვალდებულებებზე ამბობს კაკულია. კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, უახლოეს პერიოდში პარლამენტში საპენსიო სააგენტოს წარმომადგენლებს მოусმენენ, მათ მიმართ არაერთი კითხვა დაისმევა და საინტერესო საკითხი იქნება სწორედ ანაზღაურების თემაც. პროექტში, მაგრამ ეს ინსტიტუციები რომ არ მივიღოთ საერთოდ ეს კომიტეტზე, საქართველოს ეროვნულმა ბანკმა წლის დასაწყისიდან 6 მიკროსაფინანსო ორგანიზაციის რეგისტრაცია გააუქმა. 18 მარტის განკარგულებით მის იმპერიალ კრედიტის რეგისტრაცია გაუქმდა, მის ლიკვიდატორად კი მამუკა ვარდიაშვილი დაინიშნა. მანამდე ანალოგიური განკარგულებები გამოიცა შემდეგი კომპანიებისათვის 7 მარტს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია BIG-ის მიმართ, 6 თებერვალს ორგანიზაცია კაპიტალ კრედიტის მიმართ და შეპესე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBS-ის მიმართ. 22 იანვარს მისო თამ კრედიტის მიმართ და 4-ში მისო მან კრედიტის მიმართ. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით საქართველოში ამ დროისათვის 61 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია რჩება ფუნქციონირებადი. ლილოში $82 მილიონი ღირებულების შეჩერებული საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის საკითხი აპრილში კვლავ გააქტიურდება. BMG-ის პროექტის განმახორციელებელი კომპანია კადავე ჯორჯიას ხელმძღვანელი ბაჟა სამადბეგიშვილი ამბობს, რომ აპრილში ევროკავშირის ექსპერტებისგან სპეციალურ დასკვნას მიიღებს, რომლის მიხედვითაც ქარხნის მშენებლობის მომავალზე თბილისის მთავრობის ასოციაციების და ბიზნესის წარმომადგენლებთან ერთად საჯარო დებატები გაიმართება. პროექტი კონკრეტულ ბიზნესმენს და ბიზნეს გასდა. ეს სოციალური პროექტია, რომელსაც ქალაქისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს. სწორედ აპრილში გამართულ შეხვედრაზე დეტალურად უნდა გაირკვეს, რას ედავებიან კომპანიას და სამომავლოდ რა ბედიელის ქარხნის მშენებლობას, ამბობს ბაჟა სამადბეგიშვილი. სასოფლო ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით ქობულეთში ზღვის პირველ ზოლზე მდებარე 10,495 კვადრატული მეტრის სახელმწიფო ქონება ელექტრონულ აუქციონზე იყიდება. მისი საწყისი ფასი კი $2,100,000 და პირობების მიხედვით გამარჯვებულმა ტერიტორიაზე სულ მცირე 50 ნომრიანი სასტუმრო უნდა ააშენოს. საქართველოს ყველაზე პოპულარულ ეროვნულ პარკში მარტვილის კანიონზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. მარტვილის კანიონს 2018 წელს ჯამში 200,000 ვიზიტორი სტუმრობდა, რომელთა შორისაც 40% ქართველი იყო, ხოლო 60% უცხოელი. ახალი ტურისტული სეზონისათვის ადგილზე ექსტრემალური ატრაქცია ზიპლაინი ეწყობა, რაც იქ მისულ სტუმრებს მისცემს საშუალებას, რომ დამატებით თავგადასავალი მოიწყონ. დაცული ტერიტორიების სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ვიზიტორების
კომფორტი და უსაფრთხოება სრულად იყოს უზრუნველყოფილი. აქედან გამომდინარე კანიონში, ქვათა ცვენის ზონებში დამცავი ბადეები დამონტაჟდა, ასევე რემონტდება ხიდები და გადასახედი პლატფორმები. ეწყობა დამატებითი სველი წერტილებიც. 2018 წელი დაცული ტერიტორიების სააგენტოსთვის, როგორც ამბობენ, განსაკუთრებით წარმატებული იყო, პარკებს რეკორდული რაოდენობის მილიონ ვიზიტორზე მეტის გამასპინძლების შესაძლებლობა ჰქონდა. 14 აპრილიდან ტურისტული მიზნით ტაილანდის სამეფოში მიმავალი საქართველოს ორდინალური პასპორტის მქონე მოქალაქეებისათვის ამოქმედება visa on arrival რეჟიმი, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს შესაძლებლობას მისცემს, რომ ტაილანდში მგზავრობისას ვიზა საზღვარზე აიღონ და 15 დღის განმავლობაში ტურისტული ვიზით იმყოფებოდნენ ტაილანდის სამეფოში. 14 მარტიდან ორივე ქვეყნის დიპლომატიური და ოფიციალური, ასევე სამსახურებრივი პასპორტების მფლობელებს აღარ ესაჭიროებათ წინასწარი ვიზის აღება. საქართველოს მთავრობასა და ტაილანდის სამეფოს მთავრობას შორის ამასთან დაკავშირებით შეთანხმებას ხელი 26 სექტემბერს გასულ წელს მოეწერა. ქართული ღვინო საფრანგეთის ქალაქ ტულონში გასტრონომიის ყოველწლიურ ფესტივალზე სალონ ბახუსში იყო წარმოდგენილი. სამთვიან ფესტივალში ღვინის წარმოებელი კომპანიები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან იღებდნენ მონაწილეობას. სალონ ბახუსზე ქართული ღვინის წარმოებელი 11 კომპანიის სხვადასხვა დასახელების ღვინოები წარადგინეს. საფრანგეთში ქართულ ღვინოზე განსაკუთრებით კი ქვევრის ღვინოზე არის მოთხოვნა მზარდი. 2018 წელს საფრანგეთიდან 113,000 ბოთლი ღვინის ექსპორტზე იყო მოთხოვნა, რაც 7%-ით აღემატება მაგალითად 2017 წლის მონაცემებს. ორი თვის მონაცემებით მიმდინარე წლის შემთხვევაში ექსპორტირებულია 17,000 ბოთლზე მეტი, რაც 24%-ით გაზრდილი მონაცემია წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ დავადარებთ. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა შავლეგო ტაბატაძემ თანამშრომლებს ახალი მოადგილე წარუდგინა. თანამდებობა ზვიად ჩალამპერიძემ დაიკავა. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით თავად სამხარეო ადმინისტრაცია ავრცელებს. წარდგინა მედიის გარეშე ჩაიარა, როგორც ამბობს ადგილობრივი გამოცემა. ადმინისტრაციის ინფორმაციით ჩალამპერიძე სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში კურირებას გაუწევს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან და მოქალაქეებთან ურთიერთობის საკითხებს, ტრანსპორტის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის, სამხედრო აღრიცხვაზე აყვანისა და სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწევის სფეროებს. ასევე სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილის საკურატურო სფეროში შედის ადმინისტრაციის სამართლებრივი უზრუნველყოფისა და ქონებრივი საკითხები. ჩალამპერიძე დღემდე შპს ფრეგოს დასავლეთ საქართველოს რეგიონული მენეჯერი იყო. ახლა კი მოგიყვებით ამერიკულ სტარტაპზე Renway-ზე, რომელიც ბაზარს ტანსაცმლის გაქირავების სერვისს თავაზობს. იდეა ორ სტუდენტს ეკუთვნის, რომელმაც კომპანია 2009 წელს შექმნეს. დღეს კი Renway-ს საბაზრო ღირებულება უკვე 1 მილიარდი ამერიკული დოლარია. კომპანიის მომსახურების შესახებ უფრო მეტი და საინტერესო დეტალის გასარკვევად ნანუკა ჯოხაძემ შეაგროვა ინფორმაცია და მოდით ნახოთ მისი მომზადებული სიუჟეტი. ჯერ კიდევ 2014 წელს მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი გამოცემა Forbes-ი წერდა, რომ ეს ბიზნესი იქნებოდა ერთ-ერთი უნიკალური და იშვიათი ამერიკული სტარტაპი, რომელიც ორმა ქალბატონმა იმ ეპოქაში შექმნა, როცა ბიზნესში მამაკაცები დომინირებდნენ. Rent the Runway არის პროექტი, რომელიც Forbes-ის რჩეული წლების წინ გახდა. წელს კი ბიზნესის ღირებულებამ 1 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. სერვისი 2009 წელს ჩაეშვა. იდეის მთავარ ავტორებად კი ჰარვარდის ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებულები გვევლინებიან. ალბათ ყველას ქონია შემთხვევა, როცა ტანსაცმელი გვიყიდია, თუმცა ის მხოლოდ ერთხელ ჩაგვიცვამს. ამ შემთხვევამ Rent the Runway-ს დამფუძნებლებს უბიძგა კომპანია შეექმნათ, რომელიც მომხმარებლებს სხვადასხვა კაბებს ქირით სთავაზობს. პირველად იდეა სტუდენტებმა ჰარვარდის უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში გამოსცადეს, რომელმაც გაამართლა. მას შემდეგ დაიწყო ინვესტორების ძიების პროცესი. სტუდენტმა გოგონებმა მთავარი ფსონი ინტერნეტ სივრცეზე გააკეთეს. პირველი დაფინანსება 1,800,000 ამერიკული დოლარის ოდენობით Bain Capital Venture-ისგან მოიზიდეს და 4 თვეში საიტი ჩაუშვეს. პირველივე კვირას ვებგვერდზე 20,000 ადამიანი დარეგისტრირდა. კომპანია მომხმარებლებს $1,000-იანი კაბების დაქირავება 50-დან $200-მდე შესთავაზა, რაშიც ადგილზე მიტანის სერვისისა და ქიმიური წმენდის ხარჯებით შედიოდა. მოგვიანებით Rent the Runway-მ ნიუ-იორკში, ჩიკაგოსა და სან-ფრანცისკოში მაღაზიები გახსნა.
გაიხსნა, სადაც მომხმარებლებს პროდუქტების გატანა და დაბრუნება შეეძლოთ. კომპანიის დამფუძნებლებმა მალევე ახალი მომსახურება მოიფიქრეს, რომელიც მათ კლიენტების მოძიებაში დაეხმარა. მათ სატელეფონო ხაზი შექმნეს, რომელიც კაბის დაქირავების მსურველებს ამა თუ იმ კაბის არჩევაში ეხმარებოდა. მათ კი დიზაინერების გუნდი ემსახურებოდა. პირველ მოგებაზე კომპანიამ 2016 წელს განაცხადა. ამავე წელს ბიზნესის კონცეფცია შეიცვალა. Rent the Runway ბაზარს არა მარტო საღამოს კაბები, არამედ საქმიანი, ყოველდღიური და სპორტული ტანსაცმელი შესთავაზა. ამ ეტაპზე Rent the Runway-ის აღმასრულებელი დირექტორი ჯენიფერ ჰაიმენია. მისმა ბიზნეს პარტნიორმა ჯენიფერ ფლეისმა ბიზნესი 2017 წელს დატოვა. ამის მიუხედავად Rent the Runway განვითარებას განაგრძობს და მომავალში მოდის მოყვარულებს კიდევ მრავალ საინტერესო ექსპერიმენტს პირდება, რომელიც მათ ცხოვრებას ბევრად უფრო მარტივს და მრავალფეროვანს გახდის. ამინდის პროგნოზის სპონსორია საზღვაო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის პროგნოზის დრო საქმიანი დილის ეთერში გარემოს ეროვნული სააკინო კი თავისთავად ტრადიციულად გვამარაგებს ყველაზე სანდო ინფორმაციით ამითთან დაკავშირებით, რომელიც სითბოს გაზაფხულის მოყვარულებს დიდად არ გვახარებს ბოლო დღეებია. მოკლედ ამითი საქართველოში განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ერთმანეთთან ურთიერთქმედებით, რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით შესაბამისად და დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება მცირე ნალექი და ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან გაძლიერდება კიდეც. სოხუმში 15 გრადუსია ნავარაუდები და უნალექოდ ჩაევლის დღე. უმეტესად უნალექო დღე იქნება ბათუმსა და ქობულეთში და ორივე შემთხვევაში მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსია ნავარაუდები. 16 გრადუსი იქნება ქუთაისში და აქაც უნალექოდ ჩაევლის დღე. ზუგდიდში 17 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ანაკლიაში 12 გრადუსი იქნება და ოზურგეთში 17 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 10 გრადუსია ნავარაუდები, ისევე როგორც ცხინვალში და ორივე შემთხვევაში უმეტესად უნალექო დღეს ვარაუდობენ. გორში სამაგიეროდ 11 გრადუსი იქნება. მარნაულში შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და ნისლი, 7 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. რუსთავშიც ანალოგიურად აღონდ აქ 2 გრადუსით მეტი იქნება და 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალციხეში და ბორჯომში ორივე შემთხვევაში 11 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები და უნალექოდ ჩაევლის დღე. ბაკურიანში 7 გრადუსი იქნება, ახალქალაქში კი მხოლოდ 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს მცირე თოვლი და ნისლი, 4 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თელავში კი მცირე ნალექს და ნისლს ვარაუდობენ და 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი არის მოსალოდნელი, დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმას და ნისლსაც უნდა შევეგუოთ. იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში მხოლოდ 8 გრადუსია ნავარაუდები. ამბობენ, რომ თანდათან დათბებაო, მაგრამ რას გაიგებ 26 მარტია და ჯერჯერობით 8 გრადუსია დღის განმავლობაში მხოლოდ მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები, მაგრამ ამ კვირაში რამდენიმე თბილ დღესაც ველოდებით, ასე 17-18 გრადუსამდე რო გათბება ჰაერი. დანარჩენს ნახავთ ერთად, თუმცა იქამდე ჯერ სანახავი თქვენ საქმიანი დილის დღევანდელი ეთერი გაქვთ, რომელიც ძალიან საინტერესო სტუმრობით და თემებით იქნება დატვირთული. პირველ სტუმარს კი რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. ვიფიცებით, რომ თქვენი უფლებები დავიცვათ. ასეთი წარწერით შეატყობინეს საზოგადოებას ერთ-ერთი სოციალური სამსახურის თანამშრომლებმა იმ საყოველთაო გაფიცვის შესახებ, რომელიც ძალაში გუშინ შევიდა. სოციალური მუშაკები სწორედ გუშინდლიდან არიან გაფიცულები. ისინი უკვე თვეზე მეტია, რაც სისტემური ცვლილების აუცილებლობაზე ღიად და საჯაროდ საუბრობენ. ჯამში მათ 22 მოთხოვნა აქვთ, მათ შორის ხელფასების ზრდა, ტრანსპორტირების უზრუნველყოფა და კადრების დამატება. რა გამოწვევების წინაშე არიან სოციალური მუშაკები, რა გამოწვევების წინაშეა თავად სისტემა და რა პრობლემებზე საუბრობენ ისინი. ამაზე სტუდიაში ვისაუბრებთ. მარია ბანძავა, სოციალური მუშაკი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში, ასევე ინგა დავითაძე, სოციალური მუშაკი იქნება ჩვენთან ერთად. მოგესალმები მარია, მადლობა იმის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენ ასევე სკაიპის დახმარებით ბათუმიდან შემოგვიერთდება, როგორც აღნიშნე გაბატონი ინგა დავითაძე. რაში მდგომარეობს პრობლემა და მთავარი საკითხები? 22 მოთხოვნა არის, რომელზეც გუშინ ერთის მხრივ იყო პასუხი ჯანდაცვის მინისტრისაგან, რომ
მათი ნაწილი დაკმაყოფილებულია, სისტემა მუშაობს და სხვადასხვა მხარეს დგახართ თქვენი მოსაზრებებით. რამდენად იყო ამ პერიოდის განმავლობაში, ერთვის განმავლობაში მედიაცია და რა გამოსწორდა, რაზე მიიღეთ პასუხი და რაზე ვერ იღებთ ამ დრომდე პასუხს? მოგესალმებით, სოციალური მუშაკები მთელი საქართველოს მასშტაბით გაიფიცნენ. ჩვენ წლების განმავლობაში ხმამაღლა და ღიად საუბრობთ ჩვენი სირთულეების და პრობლემების შესახებ. ჩვენს დამსაქმებელთან ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ მათ ჩვენი პრობლემების შესახებ უყვებოდით და ვთხოვდით ადეკვატურ რეაგირებას, თუმცა მიუხედავად ამისა, მათგან ქმედითი ნაბიჯები არ ითქმებოდა. შესაბამისად, ჩვენ მოდი ვიცოდოთ კონკრეტიკაზე, უფრო მეტად რა სითხოთ და რა პასუხები გაქვთ მიღებული. ჩვენი მოთხოვნები რეალურად ვიმეორებთ ყოველთვის არის კომპლექსური და უმეტესად მიმართულია ჩვენი ბენეფიციარის საჭიროებებისთვის. მარტივად აღსაქმელი რო იყოს, ჩვენ ვითხოვთ ტრანსპორტს, რაც გულისხმობს ტრანსპორტის მოთხოვნა. სოციალურ მუშაკს უწევს გადაუდებულ შემთხვევაზე გადაუდებელი და მყისერი რეაგიის განხორციელება. მაგალითად შეიძლება იყო ოფისში და ამ დროს შემოვიდეს ზარი, წარმოვიდგინოთ რომ ვხედავთ ქუთაისში და ქუთაისის ერთ-ერთ ახლომდებარე სოფლიდან შემოდის ზალადობის შესახებ შეტყობინება. შესაბამისად ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ დაუყოვნებლივ წავიდეთ ოჯახში, შევაფასოთ პირობები და თუ ხედავთ რისკები არის მაღალი, ზოგ შემთხვევაში გვიწევს ბავშვის გადაყვანა უსაფრთხო ადგილზე. იქიდან გავიგე, რომ ჩვენ არ ყავს ტრანსპორტი, სოციალური მუშაკი ხშირად საკუთარი ჯიბით იხდის იმის ფულს, რომ მივიდეს ამ ოჯახში. შესაბამისად, სოციალური მუშაკის მიერ განხორციელებული ეს ვიზიტი არ არის მყისიერი, არ არის გადაუდებელი და შეიძლება რამდენიმე საათის დაგონებითაც კი მოუწიოს სოციალურ მუშაკს იქ მისვლა. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ, სიტუაცია არის უკიდურესად დაძაბული, ჭირდება სოციალურ მუშაკის მიერ მყისიერად გადადგმული ნაბიჯების განხორციელება და იმის გამო, რომ სააგენტოს არ ყავს მანქანა და სააგენტო არ ემსახურება სოციალურ მუშაკების მანქანით, სოციალური მუშაკი მიდის დაგონებით ბენეფიციართან. ასევე არის ხოლმე სირთულეები რაიონებში, განსაკუთრებით რთულად მისადგომ რაიონებში, მაგალითად ხულოში, მაგალითად საზღვრისპირა სოფლებში, მაგალითად მთებში, სადაც სოციალური მუშაკი ნახავდით კიდევ სიუჟეტებს, ყოფილა შემთხვევა, როცა დილიდან მეორე დილამდე მხოლოდ ერთი ვიზიტის გამო მიდის, იმიტომ რომ უბრალოდ უკან დასაბრუნებლად არ არსებობს ტრანსპორტი იმ სოფლიდან. შესაბამისად, ჩვენ გვიჩნდებოდა კითხვა, რომ ეს ვისი პრობლემაა? ეს არ არის სოციალური მუშაკის პრობლემა. სოციალური მუშაკი მისი ხარჯებით, ან მისი ოჯახის ხარჯებით არ უნდა მიდიოდეს ბენეფიციართან. გარდა იმისა, რომ ეს ვერ ხორციელდება გადაუდებლად, აქვე არის მნიშვნელოვანი საკითხი, კონფიდენციალურობა. ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვიწევს თუნდაც სექსუალური ძალადობის მსხვერპ ქალებთან, ბავშვებთან, ხანდაზმულებთან მუშაობა. როგორ წარმოგიდგენიათ სოციალური მუშაკი საკუთარი ოჯახის წევრის მანქანით როცა მიდის, რამდენად შეიძლება იყოს ჩვენი ბენეფიციარის უფლებები და ინტერესები დაცული. იმ წლების და იმ პერიოდის განმავლობაში, როცა თქვენ ამ საკითხს სვამდით როგორც პრობლემას, რა პასუხი და რა მიზეზები სახელდება იმის, რომ ეს თემა ამ დრომდე გადაურჭრელია? პასუხი შემთხვევაში იყო ის, რომ ბიუჯეტით არ არის გათვალისწინებული ხარჯები, ჩვენი ბიუჯეტი ამას ვერ ფარავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ეს გაგრძელდა წლების განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენ ვერ დავინახეთ მზაობას ამისროდან, რომ ეს პრობლემები მოგვარებული იყო. ასევე მნიშვნელოვანი პრობლემა ჩვენთვის არის ის, რომ არ გვაქვს გადაუდებელი და მყისიერი სერვისები. მაგალითად, შეიძლება სოციალურ მუშაკმა გამოიყვანოს ბავშვი ოჯახიდან და სად მიდის ეს ბავშვი? ანუ ბავშვი არის ტრამვირებული, ბავშვს აქვს ფსიქოლოგიური სირთულეები, ჯერ ერთი რომ პრობლემა ისე ტრანსპორტია და მე პირადად მქონია შემთხვევა, წარმოგიდგენიათ, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვი, გამოვედით განყოფილებიდან დაკითხვიდან და ავტობუსით გადამიყვანია სააგენტოში. გეკითხებით, ეს არის თუ არა დარღვევა ამ ბავშვის უფლებების? რა თქმა უნდა არის და მაშინ როცა პასუხი ამაზე ის არის, რომ ბიუჯეტში საკმარისი თანხები არ არის, ეს არის უბრალოდ დამცინავი. ჩვენ არ ვითხოვთ ჩვენთვის ამ ყველაფერს. მე არ უნდა გადავყავდეს ავტობუსით კონკრეტული თქვათ ოფისის სააგენტოს მხრიდან პრობლემა და რამდენად არის ეს პრობლემა სისტემური მთელი ქვეყნის მასშტაბით. ამაზე მინდა რომ კაპიტანი ინგასთან დავსვე კითხვა. კაპიტანი ინგა, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. გესმით ხო ჩემი ხმა? თქვენ მე მგონი ის განცხადება რომელიც დავიკითხე, სწორედ აჭარიდან იყო. თქვენ შემთხვევაში თუ ქონიათ კომუნიკაცია სამინისტროსთან შესაბამისად ამ ტერიტორიულ თქვათ განსხვავებიდან გამომდინარე და რამდენად იყო თქვათ ამ ცდელობა, რომ თუნდაც აჭარის მთავრობაში ყოფილიყო რაიმე ფორმით დამატებითი ხარჯები მოძიებული და რა პასუხები გაქვთ პრეტენზიებზე მიღებული?
დიახ, მოგესალმებით. აჭარის მთავრობასთან არანაირი შეხვედრა და არანაირი კომუნიკაცია, როგორც ჩვენი ასევე მათი მხრიდან არ ყოფილა. მხოლოდ იყო რამდენიმე ჯერ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან შეხვედრა, ეს რაღაც ტრეინინგ შეხვედრა შეიძლება დავარქვათ ამას. ძალიან კარგად იცნობენ ჩვენს პრობლემებს. ძირითადად იმ პრობლემებს იცნობენ, რომ აჭარაში განსხვავებული პრობლემა გვაქვს ბევრად უფრო მძიმე, იმიტომ რომ განსხვავებით სხვა რეგიონებიდან აქ არ გვაქვს არანაირი სერვის ცენტრები. გულისხმობ სერვის ცენტრებში ეს არის რაიმე კრიზისული ცენტრი, რაიმე თავშესაფარი, რაიმე დღის ცენტრი, ჯანმრთელი ბავშვების, რომელსაც არასოდეს არ ქონია, მინდა გითხრათ და არც ერთხელაც არ ყოფილა მცდელობა ამ ცენტრებთან დაკავშირებით. რაიმე ოფიციალურ შეხვედრებს გულისხმობ მე ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომ როდესაც საუბარი გვაქვს აი ესეთ მძიმე ფონთან, ესეთ სოციალურად დაუცველ ბავშვებთან და იმ ქუჩაში მდგომ ბავშვებთან, რომ დაუყოვნებლივ მოგვარდეს ეს პრობლემები, არც ერთი შეხვედრა ოფიციალური არ ყოფილა და საუბარიც კი არ ყოფილა ამ თემასთან დაკავშირებით. ამ მძიმე პრობლემის წინაშე ვდგავართ აჭარა უკვე წლებია. იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხნის სოციალური მუშაკი ვარ და ვიცნობ ამ პრობლემებს და ძირითადი პრობლემა საერთო პრობლემებზე ძალიან ბევრჯერ გაშხერდა და ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ, მაგრამ აჭარაში დგას ეს უმთავრესი პრობლემა. იმიტომ რომ ფაქტიურად სოციალურ მუშაკებს, როდესაც შემთხვევაში გავდივართ, სხვა რეგიონებს თუ აქვს პრობლემა, რომ იცი ადგილი არ არის და ეგებსადმი არის და სად გადავიყვანოთ, ჩვენ საერთოდ არ გვაქვს ადგილი და არც არასოდეს არ გქონია. როგორია მაშინ თქვენი სამოქმედო გეგმა შემთხვევებთან დაკავშირებით, რომელზეც გიწევთ მუშაობა? სამოქმედო გეგმები მინდა გითხრათ, რომ როდესაც ინდივიდუალ გეგმასთან გვაქვს საუბარი და იწერება ეს ინდივიდუალური გეგმა. ვფიქრობ, რას ერთადერთი გამოსავალი მაქვს ის, რომ რაღაცა რესურსები მოვიძიო აღმოსავლეთ საქართველოში და ამით უფრო ვარღო მე ჩემი ბენეფიციარის უფლებებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ხო დაუყოვნებლივ რეაგირებებზე ვსაუბრობთ, ანუ ეს არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტულ ადამიანს არასრულწლოვან სჭირდება დახმარება იმ დროში, იმ სივრცეში, სადაც ის იმყოფება. აი რა პერიოდი გჭირდება თხოვნა გეგმის შესამუშავებლად, რამდენად არის, თქვათ, ვინმე შეუმოწმები ხართ საერთოდ ერთ ბენეფიციარზე, რა დროს ხარჯავთ, თუნდაც გეგმის შესადგენად და შემდეგი რეაგირებისათვის. ამაზე კონტროლი ვინმეს განუხორციელები. აი თქვენ მიმართ პრეტენზია არ ყოფილა, რომ რატომ დაგჭირდათ, თქვათ, 24 საათი ან მეტი იმისათვის, რომ რეაგირება მოგეხდინათ ერთ კონკრეტულ, თქვათ, ცხელ ამბავზე. არა, არანაირი შემოწმება, პირიქით კონტროლი ეს ყველაფერი იცის, საქმის ყურში არის, ამ კითხვას არავინ არ დაგისვამთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან ეს პრობლემა, ეს მიდგომები. იმიტომ რომ დასვამენ ამ კითხვებს, რომ იციან ეს კითხვები ვისკენ არის მიმართული და იმ გადაუდებელ შემთხვევებზე, რომელზეც სასწრაფო რეაგირება არ საჭირო და 24 საათი შეიძლება დაგვიანებული იყოს, მინდა გითხრათ, რომ სოციალურ მუშაკი თავისი რესურსებს გულისხმობთ, რას აი ამ დროს ვუკავშირდებით ჩემს მეგობარს, ჩემს ნათესავს შემთხვევიდან სატელეფონო ზარით, რომელმაც მომისწროს პირდაპირ ამ მნიშვნელობით წამოიღოს საჭირო მედიკამენტები, გამოიარე აფთიაქში იყიდეს საკვები, სასწრაფოდ მოდი ჩემთან, აი ზუსტად ეს ზარები ხორციელდება სოციალურ მუშაკების მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მეგობრები და ჩვენი ნათესავები პირდაპირ დამოკიდებული, ჩვენ ვართ მათზე დამოკიდებული და მათ იმედზე დამოკიდებული და ვაი თუ ქალაქიდან გასულები არიან, ვაი თუ ზარზე არ გვიპასუხა და პირდაპირ ვდგებით იმ ფაქტის წინაშე, რომ ვაიმე დილამდე ეს ბავშვი გაატანს თუ არა, ჩემმა მეგობრებმა ეს პრობლემა წლებია არსებობს. ამ დრომდე როგორ ახერხებდით ან რას აკეთებდით ამ ყველაფერთან გასამკლავებლად და მაშინ, როდესაც მინისტრი ამბობს, რომ პრობლემები არსებობს, ამას აღიარებს სამინისტრო, მაგრამ არსებობს კონკრეტული გეგმა, რომლითაც შეიძლება რომ ეტაპობრივად გადაიჭრას პრობლემები. რატომ ხდება მაშინ მიუღებელი თქვენთვის ეტაპობრივად პრობლემების გადაჭრა? მე გეტყვით, მაქვს ამის უფლება გითხრათ, რომ ვარ 18 წლის სოციალური მუშაკი და მინდა გითხრათ, რომ 4 წლის წინ მე შემიძლია ჩაგიგდოთ კადრები, გაჩვენოთ სოციალური ქსელის მეშვეობით, სადაც ეთერში ზიან ჩვენი დამსაქმებლები და ზუსტად აი კადრებს რო შეხედოთ და უყუროთ ამ საინფორმაციო წყაროს, ზუსტად დღევანდელ დღეს ასახავს 4 წლის წინ. რო გადავიდეთ კიდე იმ დღეს 4 წლის წინ, ზუსტად იგივე კადრებია. ანუ ეს ყველა ორ წელიწადში როცა
აი სოციალურ მუშაკების მივდივართ ვექცევით ამ ჩიხში, ვიკრიბებით და უკვე ხმას ვიღებთ, აუცილებლად არის დაპირება, აუცილებლად არის კონკრეტული თარიღები, კონკრეტული წელი, რომ ამ წელში მოგვარდება, თუმცა მივედით უკვე 2019 წელში, იმიტომ რომ ფაქტიურად გადავედით ვიქეცით დამნაშავეებად. აღნიშნულ ფაქტზე უკვე ფაქტი ეს მაგალითი უკვე ყველასთვის ცნობილია, რაც თბილისში მოხდა. იგივე ხდება მინდა გითხრათ ბათუმში, რომელსაც სოციალურ მუშაკები ჩვენთან შემოსული არის ჩვენ სისტემაში ამ ადამიანების განცხადება, ვერ ვაკეთებთ მყისიერ რეაგირებას და ეს ამ ბავშვებს რო რაიმე დაემართოს, ჩვენ ვართ დამნაშავეებად ქცეული და პირდაპირ დადგება ჩვენი პასუხისმგებლობა. იმ დროს რომ ჩვენ როდესაც ჩვენებას მივცემთ, რომ იცით რა, ჩვენ რესურსები არ აგვაქვს, მე გვეტყვენ რატო არ ამოიღეთ ხმა და მე მირჩევნია დღეს სააგენტოში უსაქმურად ყოფნას უსაქმურად გულისხმობთ, რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ფაქტიურად მუშაობ, მაგრამ შედეგი მუშაობა არ ქვია ამას. ვიდგე დღეს ქუჩაში და ხმა მაღლა მივაწვინო ხმა იმ საზოგადოებას, იმ პრესას და იმ ტელევიზიას, რომ დაგვეხმარეთ, ჩვენ ვართ ძალიან ცუდ დღეში, მეტი გამოსავალი ჩვენმა დამსაქმებლებმა არ დაგვიტოვა. ჩემთან სამსახურში დღეს არის უამრავი განცხადებების არმია, რომელზეც მე მყისიერად 18 წლის პროფესიონალი სოციალური მუშაკი ვერ ვახერხებ მათზე რეაგირებას. გადართული ვარ პოლიციის განყოფილებებში და ვაკეთებ საპროცესო წარმომადგენლობას, როცა სამსახურში მაქვს ამდენი აურაცხელი განცხადება და არ შემიძლია მე მათზე რეაგირება მოვახდინო. გასაგებია, მოდით ახლა სტუდიაში უნდა გადმოვინაცვლოთ. ქალტონინგა, მადლობა. მარიამ, მაინც მინდა რომ დაუბრუნდეს ამ დროს განცხადებას. მესმის ყველა პრობლემა შესაძლებელია 62 პუნქტის ჩამოთვლაც ახლა, მაგრამ არც ეს სიტუაცია შეიძლება იყოს ნორმალური, როდესაც გაფიცვა არის იგივე იმ ადამიანებს, ვისაც დახმარება სჭირდება და მეორეს მხრივ ისიც მესმის, რომ თქვა თქვენ 4 წლის წინ და ყოველ 2 წელიწადში ერთხელ მიღებული დაპირების შემდეგ არ მიგიღიათ რეალური თქვა დახმარება. მაშინ სად არის გამოსავალი? რა შეიძლება იყოს გამოსავალი, როცა მინისტრი ამბობს, რომ რიგ პრობლემთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღებას და გადაწყვეტას მათსას ჭირდება დრო. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩვენ გუშინდელი გაფიცვის პერიოდში ვიყავით სრულიად გაოგნებული და გაოცებული. სოციალური მუშაკები მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს არ არის მარტო ბათუმი, მთელი საქართველოს მასშტაბით. იმერეთი სამეგრელო მთელი საქართველო ამბობს, რომ ჩვენ ვეღარ მუშაობთ. ჩვენ აღარ შეგვიძლია ვიყოთ ამ სისტემის ნაწილი, იმიტომ რომ სისტემა გვაიძულებს ვაკეთოთ ის საქმე, რაც არ არის სოციალური მუშაობა. ჩვენ ვდგევართ და ვამბობთ საჯაროდ საუბრობთ ჩვენს პრობლემებზე და მინისტრი ამბობს და მისი მოადგილეც ამბობს, რომ შესრულდა ნაწილი. ჩვენ ვითხოვთ საჯაროდ გვანახონ რა ნაწილი შესრულდა. აი მარტივად რომ მიხვდეთ. ჩვენ მედიაციის პროცესი დავიწყეთ თებერვლის დასაწყისში. მედიაციის პირველივე დღეს მეორევე შეხვედრაზე გვითხრეს, რომ თბილისის მასშტაბით ჩვენ ვითხოვთ ფსიქოლოგს ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ყავს მხოლოდ ერთი ფსიქოლოგი. ანუ ეს რას გულისხმობს? ძალადობის ხრობილი ბავშვი 7 თვე დაგაზუსტებინებთ, რა რაოდენობის მოსახლეობაზე მუშაობს ერთი სოციალური მუშაკი. დღეს წარმოუდგენელი იმიტომ ჯამში 250 სოციალური აღარც უკვე 250, 200-მდე კადრია დარჩენილი და სისტემიდან მუდმივად გადიან სოციალური მუშაკები. და თებერვლის დასაწყისში ჩვენ გვქონდა დაპირება, რომ თუ აი მედიაციის პროცესი დასრულდება და წარმატებით, მინიმუმ ერთ ფსიქოლოგს დაამატებდნენ თბილისში. გვანახონ ეს ერთი ფსიქოლოგი დამატებული. დღეს არის 26 მარტი. გავიდა 2 თვე. არც ერთი ფსიქოლოგი საქართველოს მასშტაბით არ არის დამატებული. არც ერთი იურისტი არ არის დამატებული. 11 ტრანსპორტი დაემატებაო, რაც ვამბობთ, რომ არ არის საკმარისი, მაგრამ ის 11 ტრანსპორტი გვანახონ, იმიტომ რომ არ არის დამატებული. არც ერთი დაპირება ჯერჯერობით არ არის ქმედითი და არ არის შესრულებული. გვანახონ საჯაროდ, ხო ამბობენ ოფიციალურად მოსახლეობას ეუბნებიან, რომ ჩვენ ნაწილი გავაკეთეთ და სოციალური მუშაკები არ არიან კმაყოფილები ოიძახიან. გვანახონ რა ნაწილი შესრულდა. ვითხოვთ ამას საჯაროდ, იმიტომ რომ არც ერთი პუნქტი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს პუნქტები, გამოვიდეს და თქვას, რომ 22 პუნქტიდან ერთი მაინც არის შესრულებული. არც ერთი პუნქტი დღეს არ არის შესრულებული. შესაბამისად, მიმდინარეობს აქცია, მიმდინარეობს გაფიცვა და სასაცილოა უბრალოდ, რომ ტელევიზიების საშუალებით აჟღერებენ არასწორ ინფორმაციას და არც კი ინტერესდებიან და იმერეთიდან ჩამოვიდნენ სოციალური მუშაკები, სამეგრელოდან ჩამოვიდნენ სოციალური მუშაკები. შეხვედრას. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ვიფიცებით, ვამბობთ, რომ კრიზისშია სისტემა, ვამბობთ, რომ ჩვენ ვეღარ ვემსახურებით
ბავშვებს, ხანდაზმულებს. აი რომ მოვიდოდი და ქუჩაში, იდგა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვი და ითხოვდა მოწყალებას ამ დილით. მე ვამბობ, რომ მე ამ ბავშვს ვეღარაფერს ვეღარ უკეთებ და ამ დროს ჩემი მინისტრი ამბობს, რომ ნაწილი შესრულებულია. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ სოციალური მუშაკების არჩევანი იყო ეს. ეს არ არის სოციალური მუშაკების არჩევანი. ჩვენ ვხედავთ, რომ ვეღარ ვეხმარებით ვერავის, ვხედავთ, რომ ადამიანები იხოცებიან ბოლო-ბოლო. მეტი რა უნდა მოხდეს ამაზე. პრემიერთან შეხვედრის მიზანი რა არის? ფიქრობთ, რომ შესაძლებელი არის თავრობის ხელმძღვანელთან იყოს რაღაცა განსხვავებული ფორმის კომუნიკაცია და განსხვავებული პირობების მიღება ან დაჩქარება ან რაიმე რას ელოდებით? ველოდებით იმას, რომ სახელმწიფოს აქვს გარკვეული ვალდებულებები აღებული. ვალდებულებები აქვს აღებული ბავშვების მიმართ, შესაძლოა შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ. ოჯახში ძალადობის შემთხვევაში აქვს ვალდებულებები აღებული და ჩვენ საერთაშორისო მასშტაბით ვიძახით, რომ საქართველოში კეთდება ქმედითი ნაბიჯები. თითოეულ ამ შემთხვევაზე მუშაობს ვინ? მუშაობს სააგენტოში დასაქმებული სოციალური მუშაკი. შესაბამისად, როცა ვხედავთ, რომ ჩვენი დამსაქმებელი გვეუბნება და ამბობს იმას, რომ ამ თქვენი მოთხოვნების შესრულებას ჭირდება თვეები, ჭირდება წლები, ჩვენ აღარ გვჩება თვეები და წლები, რომ ამ ხალხს გავეღვარებთ. რას აპირებთ და როდემდე შეიძლება გაგრძელდეს გაფიცვის ისეთი ფორმა, როგორიც დღეს არის? გაფიცვა გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენი მოთხოვნებიდან დაუყოვნებლივ არ შესრულდება რამდენიმე მათგანი. ეს არის ტრანსპორტირება, ეს არის ფსიქოლოგების საკმარისი რაოდენობა ყველა ბენეფიციარისთვის, ეს არის ასევე იურისტების საკმარისი რაოდენობა ყველა ბენეფიციარისთვის, საპროცესო წარმომადგენლობის შემთხვევებში სწრაფი координация და ამ პრობლემის მოგვარება და აუცილებელია კადრების დამატება. დღეს ერთი სოციალური მუშაკზე თვეში მოდის 100-150 შემთხვევა. ჩვენ ვამბობთ, რომ ერთი სოციალური მუშაკი 50 ბავშვს დღეს ვეღარ დაიცავს, გამორიცხულია და ჩვენ აღარ გვინდა შევესწროთ იმ ფაქტებს, როცა უბრალოდ მართლა შიშველი ხელებით მუშაობთ და დღეს შემთხვევითობას ვერც ერთ სოციალურ მუშაკი აღარ დაეყრდნობა. ჩვენ ვითხოვთ უკვე კონკრეტული ქმედითი ნაბიჯების განხორციელებას და ეს ვერც თვეები და ვერც წლები. უახლოეს პერიოდში ხომ არ არის რაიმე ფორმის შეხვედრა ჩანიშნული სამინისტროს წარმომადგენლებთან, მინისტრთან ან ვინმესთან, ვისთან შეიძლება თუნდაც დიალოგი გაგრძელდეს, არა სატელევიზიო თქვათ კომენტარების გაცვლა გამოწვევით. ზუსტადად ჩვენ ველოდებით, დღემდე გუშინაც ველოდებოდით, რომ მინისტრი გამოვიდოდა და გვეტყოდა, რომ მოდით, აი დავიწყოთ ერთად ფიქრი ამ ყველაფერზე, აი დღეს მივმართოთ მოდი პარლამენტს ბიუჯეტის გაზრდის შესახებ, რა გავაკეთოთ. ველოდებოდით ამ ყველაფერს და მაგიტომ ვამბობთ, რომ ვართ გაოცებულები და დამცირებულებად გრძნობ თავს, იმიტომ რომ დღეს და გუშინ ჩვენი დამსაქმებელი არ უნდა გველაპარაკებოდეს ტელევიზიის საშუალებით. ველოდებით შეხვედრის ჩაიშვას, ველოდებით რომ ელემენტარული დაინტერესდება, რომ მოდი რა გავაკეთოთ, რომ კრიზისული სიტუაცია არ შეიქმნეს აგენტოებში და ამის ნაცვლად ისინი გამოდიან და ამბობდნენ, რომ ნაწილი მოთხოვნების არის შესრულებული და ეს არის სოციალური მუშაკების არჩევანია. ეს არის ტყუილი, ეს არ არის ჩვენი არჩევანი. ჩვენ გვაიძულებს სისტემა დღეს გაფიცულები რომ იყოთ, რომ ჩვენ გვეშინია, კიდევ არ დაიღუპნონ ადამიანები სწორედ იმის გამო, რომ სისტემა თავს ვერ ართმევს მასზე დაკისრებულ მოვალეობებს და ჩვენ არ გვინდა, რომ საზოგადოებამ გაიგოს, თითქოს ეს სოციალური მუშაკის ბრალი იყო. ეს ყველაფერი იყო სისტემის ბრალი, ეს ყველაფერი არის სისტემის ბრალი და ამ დროსაც კი ჩვენ ველოდებით ჩვენს დამსაქმებელი კი დუმს და გვეუბნება, რომ ნაწილი მოთხოვნებისა შესრულებულია. იმედი მაქვს, რომ შეხვედრა შედგება. შეხვედრის გარეშეც იმედი მაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ მათ შორის ამ ეთერითაც გავცეთ ყველა იმ დასმულ პრობლემასთან დაკავშირებით და კითხვასთან დაკავშირებით პასუხი, რომელსაც სამინისტროს წარმომადგენლები არგუმენტებად იშველებიან ხოლმე. მარიამ ბანძავა სოციალურ მუშაკს და ასევე სკაიპის დახმარებით ბათუმიდან გვერდებოდა სტუდიაში ინგა დავითაძე, კიდევ ერთი სოციალური მუშაკი საქმიანი დილის ეთერში. ასეთი არის დღევანდელი რეალობა. გუშინ დავით სერგენკომ განაცხადა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სოციალური მუშაკების დიდმა ნაწილმა ამ გაფიცვით თავისი არჩევანი გააკეთა და მისი თქმით, ჯანდაცვის სამინისტრო არის გარანტი, რომ სოციალურ პროგრამების არც ერთი ნაწილი არ შეფრხდება, თუმცა ამ დროის მონაცემებით 200-ზე მეტი სოციალური მუშაკი მთელი საქართველოს მასშტაბით არის გაფიცული და ისინი ითხოვენ 22 პუნქტიანი მოთხოვნების შესრულებას. ამ ეთერში გაჟღერებული ინფორმაციითაც ის კომენტარები და განცხადებები, რომელიც სამინისტროს მხრიდან იყო გუშინ გაკეთებული, რომ მათი ნაწილი შესრულებულია, როგორც თავად სოციალური მუშაკები ამბობენ, ჯერჯერობით არც ერთ მათგანზე არანაირი ხელჩასაჭირი ინფორმაცია არ აქვს, რომ რომელიმე მათგანი შესრულებული არის. მოკლედ ასეთი არის ვითარება. სხვა დანარჩენ დეტალებზე აუცილებლად გავაახლებთ ინფორმაციას BMG-ის მკითხველებისათვის და ჩვენს გადაცემებში. ახლა პატარა სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრების შესახებ კანონის პროექტის საპარლამენტო განხილვები გრძელდება. ევროპული საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტ საკანონმდებლო ორგანოში კიდევ ერთხელ იბარებს.
თბილისში კიდევ 16 ჭკვიანი ვიდეოკამერა დამონტაჟდა, რომლებიც კამერიდან კამერამდე არსებულ სექციებს შორის ავტომობილის სიჩქარეს გააკონტროლებს. თის კურორტების განვითარების კომპანიას 312,000 ლარის ჯარიმა აპატიეს. ეს განკარგულება მთავრობამ გამოსცა. საუბარია ჯარიმაზე, რომელიც თის კურორტების განვითარების კომპანიას ეკონომიკის სამინისტროში შემავალმა სიპმა ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტომ დააკისრა. თის კურორტების კომპანია პირველად 2018 წლის 21 თებერვალს არის დაჯარიმებული, შემდეგ კი მისი გადაუხდელობის გამო ჯარიმა გაზრდილია. როგორც BMG-ს თის კურორტების განვითარების კომპანიაში განუცხადეს, გუდაუში სპეცტექნიკის ფარეხის მშენებლობის დროს არიან ისინი დაჯარიმებულები. ამასობაში სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების შესახებ კანონის პროექტის საპარლამენტო განხილვები გრძელდება. დოკუმენტმა გარკვეული ცვლილებები უკვე განიცადა. მაგალითად, პირველადი ვარიანტით საფინანსო ინსტიტუტებს მიწის გასხვისებისათვის 2 წლიანი ვადა ჰქონდათ. ახლა ეს შეზღუდვა მოხსნილია. მსჯელობის საგანია მიწის დამუშავების დათქმა და ჯარიმები, უკუგების ძალა, რომელიც უკვე არსებული საკუთრების შეზღუდვას შეიძლება შეეხოს. მემკვიდრეობის საკითხი, ასევე მთავრობის დისკრეცია სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისებაზე საინვესტიციო გეგმის პირობით. პირველი, უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირს არ ექნება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ყიდვის უფლება. უცხო ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ ქართველს, რომელსაც ჰქონდა უცხო ქვეყნის მოქალაქეობა, არის ქართველების შვილი და შეიძლება ამ კონკრეტული მომენტისთვის ჰქონდეს სხვა ქვეყნის მოქალაქეობა ტექნიკურად, ან ტექნიკურად არის ეს, იმიტომ რომ ის ქართველია, ხო? იყო საქართველოს მოქალაქე, არის ქართველების შვილი, შვილიშვილი და ასე შემდეგ. ესენი არიან, ვისაც ექნება მემკვიდრეობით სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლება. ეს ეთნიკური რატო ამოწიეთ, ვერ ხვდები, რა შუაში ეთნიკური? საქართველოს მოქალაქე, მე მათ შორის თქვი, ძალიან ბევრი ჩამოაყალიბე და მაინც და მაინც ამ ეთნიკურზე წავიდა, ესე ვთქვათ, დიდი ხალისი და მაინტერესებს ქართველი თქვენთვის ვინ არის? საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქეებზე ვსაუბრობთ. ოსია ის აფხაზია, მეგრელია თუ კახელი არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ის რომ დაუმუშავებელი მიწა ეს არ არის შედეგი იმის, რომ ეხლა მიწა არ იყიდება საკუთრებაში. პირველ რიგში ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ მთავრობის დისკრეციაზე, განსაკუთრებულ შემთხვევებში, მე დამერწმუნეთ, რომ ეხლა ჩვენ მიწა გავყიდოთ დღესვე თავისუფლად, სულაც არ იქნება აქ შემოდინება იმ მიმართულებების ქვეყნებიდან მე არავის შევაწყვეტ ამიტომ მივაყენო და იმ ტიპის ტექნოლოგიური ძვრა, რომელიც ჩვენ გვინდა. სწორედ ამ ტექნოლოგიური წახალისებისთვის უნდა არსებობდეს ეს გამონაკლისები, რომელსაც ითვალისწინებს კანონი. და დამერწმუნეთ, რომ თუ ყველა სხვა ფაქტორი ბიზნესის წარმოების, დაწყებული საგარეო მოცემულობიდან, მე ამას ხშირად ვიმეორებ, დამთავრებული სასამართლოთი და ასე შემდეგ იქნება წესიერად მოწესრიგებული და ის უპირატესობები, რომელშიც ინვესტირებას აზრი აქვს, იქნება გარკვეული 59 წლიანი იჯარა არ გახდება ბარიერი ბიზნესის წარმოებისათვის. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა მხარი ევროპული საქართველოს ინიციატივას დაუჭირა, გაიზარდოს საფოსტო გზავნილების გამბაჟების მინიმალური ზღვარი 500 ლარამდე, დღეს 300 ლარია ზღვარი. ინიციატივა ევროპული საქართველოს დეპუტატმა გიორგი კანდელაკმა კიდევ ერთხელ წარადგინა. საგადასახადო კოდექსის 199 მუხლის თანახმად, თუ გამოწერილი საქონლის ღირებულება დღეის მდგომარეობით 300 ლარს აღემატება, ის გამბაჟებას ექვემდებარება. ევროპულმა საქართველომ ეს ინიციატივა პარლამენტს უკვე მესამე წარუდგინა. კანდელაკი ამბობს, რომ ამის მიზეზი არის ლარის გაუფასურების გამო საკითხის გაზრდილი აქტუალობა. ისევ ევროპული საქართველო ამ შემთხვევაში უკვე ეროვნული ბანკის პრეზიდენტს იბარებს საკანონმდებლო ორგანოში. ამასთან დაკავშირებით გუშინ მედიასთან ევროპული საქართველოს ლიდერმა დავით ბაქრაძემ ისაუბრა. მისი თქმით, რეგულაციები, რომელიც ეროვნულმა ბანკმა მიიღო, მავნებლურია და დღეს ათასობით ადამიანი ვეღარ ახერხებს საყოფაცხოვრებო ტექნიკის ყიდვას და იპოთეკური სისხლის აღებას. უკვე დაზარალდა ბიზნესი, უკვე ხედავთ შემცირებულ ბრუნვას და დახურულ მაღაზიებს. გაიზარდა უმუშევრობის დონე, გადაუდებლად უნდა მოვიდეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ანგარიში ჩააბაროს და პასუხები გასცეს პარლამენტს, ამბობს ბაქრაძე.
2019 წლის თებერვალში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციულ ბანკებში ლარში განთავსებული დეპოზიტები 136 მილიონი ლარით გაიზარდა, ხოლო უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები კი 46 მილიონი დოლარით შემცირდა. 1 მარტს საბანკო დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 62.9% შეადგინა. თებერვლის დასაწყისში კი დოლარიზაცია 63.2% იყო. ერთი წლის წინ იგივე მონაცემი 63.8%-ს აფიქსირებდა. ჯამში უცხოურ ვალუტაში 14 მილიარდ 900 მილიონი ლარის, ხოლო დოლარის, ხოლო ლარში 8 მილიარდ 800 მილიონი ლარის დეპოზიტია განთავსებული. საქართველოს განვითარების დონის ქვეყნებისათვის გნებავთ ახლა გნებავ წარსულში ორნიშნა ზრდის ტიპის მიღწევა საკმაოდ რთულია, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე BMT-სთან საუბარში. ნიკოლოზ გაგუას განცხადებით, მაღალი ეკონომიკური ზრდის მიღწევა მთავრობის ერთ-ერთი ამოცანაა, თუმცა რეალობა საქართველოს განვითარების დონის ქვეყნებისათვის რეალურად სულ სხვა დგას. ჩვენ ვთვლით, რომ პოტენციური ეკონომიკური ზრდა საქართველოს ეს არის 5%, 5% და 5.5%-მდე შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ ესე ვთქვათ, საშუალო ვადიან პერიოდში, 3-5 წლიან პერიოდში იმ ეკონომიკურ გამოწვევებზე საპასუხოდ, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. ანაკლის სპორტის მშენებლობა ვაქციოთ სახალხო პროექტად არასამთავრობო ასეთი ინიციატივით გამოდის. მიმართვას ხელს დაახლოებით 30-მდე სექტორის წარმომადგენელი აწერს, ანაკლის პროექტი განვითარების იმ ეტაპზეა, როდესაც მისი გრადობისათვის და ცვლილებებისადმი მედეგობის განსაზღვრად საჭირო არის საზოგადოების ფართო კონსენსუსი, კონსოლიდაცია, გამჭვირვალობა და ინკლუზიური პროცესის წარმართვა. მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას დაიწყოს დისკუსია ანაკლის სტატუსის განსაზღვრის შესაბამისი საკანონმდებლო ჩარჩოს ჩამოყალიბების და მიღებისათვის. ასევე ანაკლის განვითარების კონსორციუმს განიხილავს ღრმაწყვოვანი საზღვაო ნავსადგურის მშენებლობის და ოპერირების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობის, გამჭვირვალობისა და ანგარიშ ვალდებულების უზრუნველყოფის ახალი მექანიზმის შექმნის საკითხს. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ არის ხელმოწერილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების დაცვის მიზნით სიჩქარის მზომი კამერების, ჭკვიანი კამერების მონტაჟს განაგრძობს. თბილისში კიდევ 16 ჭკვიანი ვიდეო კამერა დამონტაჟდა, რომელიც კამერიდან კამერამდე არსებულ სექციებს შორის ავტომობილის სიჩქარეს გააკონტროლებს. უწყობის ინფორმაციით ამ დროისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით 2204 ვიდეო კამერა მოქმედებს, მათ შორის 829 ნომრის ამომცნობი, 1375 კი ზოგადი ხედვის კამერაა. საშუალო სიჩქარის კონტროლის სექციებით დაფარულია საავტომობილო გზების 432 კილომეტრი. სამშენებლო კომპანიებს დაინტერესების შემთხვევაში მიეცათ შესაძლებლობა, რომ ავარიული კორპუსების და დაუმთავრებელი სამშენებლო ობიექტების ნაცვლად უფრო მაღალი შენობა-ნაგებობები ააშენონ. ამასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში ვიდეო დიალოგის მიმდინარეობისას თბილისის მერმა ისაუბრა. რას გულისხმობს რეგულაცია და რას ფიქრობს ბიზნესი, ამასთან დაკავშირებით ანუკა ჯოხაძე არკვევდა მათთან დაკავშირებულ სიახლეებს და მოდით ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. თბილისის ულამაზესი ხედები, სხვადასხვა ქუჩები და ისტორიული ნაგებობები ყოველდღიურად მრავალ ტურისტს იზიდავს. თუმცა ამის პარალელურად თბილისში საერთო ჯამში 170-ზე მეტი დაუსრულებელი ობიექტია. ეს შენობა კი მათგან ერთ-ერთია. ამ სიტუაციას კიდევ უფრო ის ფაქტი ამძიმებს, რომ დაუსრულებელ შენობებთან ერთად ქალაქში ავარიულ ნაგებობებსაც შეხვდებით. ეს ყველაფერი კი საერთო ჯამში ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. პრობლემის სიმძიმიდან გამომდინარე მერია გამოდის ინიციატივით, რომელიც ავარიული სახლებისა და დაუსრულებელი მშენებლობების ჩანაცვლების შემთხვევაში არსებული შენობების სიმაღლის მატებას გულისხმობს. იმის გათვალისწინებით, რომ თბილისის მერიამ კაორი კოეფიციენტის ყიდვა გააუქმა, მერიაში აცხადებენ, რომ აღნიშნული ინიციატივა გამონაკლისის სახით მხოლოდ დაუსრულებელ და ავარიულ შენობებზე განხორციელდება. კაორის ზრდის პრაქტიკა გაგრძელდება დაუმთავრებელ მშენებლობებზე არ არის სწორი, იმიტომ რომ მე მერიაში მუშაობ უკვე წელიწადზე მეტია და კარგად ვიცი და დავინახე უკვე რა პრაქტიკა არსებობდა და როგორ იმატებდა კაორი და პირდაპირ გეუბნებით კაორის მატება ესე არ გაგრძელდება არანაირი ტიპის შენობა-ნაგებობებზე და არ არის მხოლოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ კაორის მატებასთან დაკავშირებით ჩვენი გადაწყვეტილება და ინიციატივა. ჩვენი ინიციატივა ითვალისწინებს მუნიციპალიტეტის მხრიდან ყველა შესაძლო ინსტრუმენტის გუნიურ ფარგლებში გამოყენებას იმისთვის რომ შეიქმნას სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს გრძელვადიან მუდმივ პროცესში უვარგისი
შენობების ჩანაცვლებას, საცხოვრებლად უვარგისი შენობების ჩანაცვლებას და დაუმთავრებელი მშენებლობების დასრულებას. ამ კომენტარის პარალელურად საქმის კურსმა ბიზნესის აზრიც მოისმინა. როგორც სამშენებლო კომპანია GGG Plus-ის დამფუძნებელი ბეჟან წაქაძე ამბობს, ამ მიმართულებით მათ უკვე ჰქონდათ კომუნიკაცია თბილისის მერიასთან. ის მიესალმება აღნიშნულ ცვლილებას, თუმცა იმასაც ამბობს, რომ ეს საკმარისი არ არის იმისთვის, რომ ქალაქში დაუსრულებელი მშენებლობების რაოდენობა მიკლოს. აქ თავარი არის ერთი თემა. ჩვენ უნდა გავარკვიოთ და ვიმსჯელოთ იმ თემაზე, რა არის მიზეზი, ძირითადი მიზეზი ამ დაუმთავრებელი მშენებლობის არსებობის. ყველა ობიექტი, რომელიც ბარდება მერიაში პროექტი და იღებს გადაწყვეტილებას მერია მშენებლობის ნებართვაზე, აუცილებელი უნდა იყოს ფინანსური უზრუნველყოფა. ძალიან რთული იქნება ფინანსური რეგულაციის მიღება. მაგრამ უნდა იქნას აწონილი და დადებითი და უარყოფითი მხარეები და ეს რეგულაცია უნდა მიიღოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მე არ ვფიქრობ, რომ რომ ყველა ეს დავასრულოთ, ეს შენობლებები აუცილებლად წარმოა დაუმთავრებელი მშენებლობები კვლავ. ეს გამონაკლისი მერიისთვის იქნება ბეწვის ხიდზე გავლა. ასე აფასებს მერიის ინიციატივას სითი ინსტიტუტის გენერალური დირექტორი მამუკა სალუქვაძე. მისი თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება დიდ რისკებთანაა დაკავშირებული. შესაბამისად, ქალაქის მერიას ამ მიმართულებით სიფრთხილე მართებს. ეს გამონაკლისიც ერთგვარად მერიისთვის იქნება ბეწვის ხიდზე გავლა. იმიტომ რომ აქამდე არც ერთ ესეთ გამონაკლისს არ გაუმართლებია, ვიცით ჩვენ სპეციალური რაღაც ზონალური ნებართვები იყო, შეთანხმებები იყო, რაღაცა, რომელსაც ყოველთვის იყენებენ როგორც ჩვეულებრივ, გამონაკლისი კი არ არის, ეს ჩვეულებრივი რამ. დიდი ალბათობით შეიძლება მსგავსი რაღაცა მოხდეს, როდესაც იგივე ავარიულ შენობებთან მიმართებაში ყველა დეველოპერმა შეიძლება მოიტანოს რაღაცა ცნობა იმ მისთვის საინტერესო საცხოვრებელ სახლთან დაკავშირებით, რომ ეს არის ავარიული და მოითხოვოს კაური კოეფიციენტის მატება და ეს იქნება ძალიან ბევრი. რამდენად აუვა მერია ამ საკითხების განხილვა ძალიან რთული სათქმელი არის. კონკრეტულ ობიექტებთან დაკავშირებით მერიამ უნდა იცოდეს, სად შეიძლება ამ თქო მიდგომის გამოყენება. ახლა ჯერი კომპანიებზია მიიღებენ თუ არა თბილისის მერიის შეთავაზებას და რამდენად მისაღები იქნება ეს პირობები მათთვის. როგორც თბილისის მერიაში ამბობენ, აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ უფრო მეტი კონკრეტული დეტალი უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. ევროკავშირთან ვაჭრობის მიმოხილვი შესაძლოა დროებითი ჩავარდნა იყოს, მაგრამ ძირითადი ტენდენცია ვნახეთ 2018 წლის განმავლობაში, როცა ზრდა იყო 19%-მდე. ასეთი იყო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პასუხი სახსტატის მიერ გასულ კვირაში განახლებულ მონაცემებთან დაკავშირებით, როცა საგარეო ვაჭრობის იანვარ-თებერვლის რიცხვების თანახმად ევროკავშირის მიმართულებით ექსპორტი შემცირებულია, ხოლო ესეთ ქვეყნებში პირიქით გაზრდილი. რაც როგორც ამბობენ რიცხვებია და როგორია ჯამში მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, ნევა ბოჭორიშვილზე უკეთ ამას ვერავინ იტყვის, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდა კალტენ დაგარდეს კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს მოსმენსლობ ტრადიციულად სამშაბათ საქმიანი დილის ეთერში ევა მოგესალმები, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ისე გამოგვივიდა წინაშენი წინასწარმეტყველების რომ ყველა თემა დავაანონსეთ, რომელზეც დღეს უნდა გვესაუბრა, თუმცა საგარეო ვაჭრობით არ ვაპირებთ დაწყებას, უნდა ვისაუბროთ ეკონომიკურ ზრდაზე, რომელთან დაკავშირებითაც დააზუსტა საქსტატმა გასული კვირის განმავლობაში მონაცემები. რამე იყო მოულოდნელი დაზუსტებული მონაცემებში? კი ბატონო, ვისაუბროთ ჯერ წარსულზე, ანუ წინა წელში პრინციპში არ იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ წლის ბოლოს რაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხარჯვა განხორციელდა, იყო ძირითადად ავანსების სახით და ეს დაზუსტდა და შესაბამისად მეოთხე კვარტალი დაზუსტდა. წინასწარი მონაცემებით იყო 4.8% ზრდა, საბოლოო ციფრი არის 4.5 და ჯამურად, ესე იგი შარშან ეკონომიკა გაიზარდა 4.7%-ით. ხა რაც არის საინტერესო არის ის, რომ ყველა დარგი გაიზარდა გარდა მშენებლობისა, მშენებლობაში გვაქვს შემცირება 3%-ით და აქაც ახლა ახსნა აქვს, ანუ რატო შემცირდა მშენებლობა, რომ შევხედოთ მშენებლობის ანუ სამ სხვილ კატეგორიას. ერთ-ერთი რომელიც არის ყველაზე დიდი კატეგორია და 70%-ია მშენებლობის, ეს არის საერთო საინჟინრო სამუშაოები. აქ გარკვეული წილად შედის ბიპის გასადენის მშენებლობა და ეს კომპონენტი არის შემცირებული. თუმცა ახლა ჩვენ რო შევხედეთ საცხოვრებლების სახლების მშენებლობას, აქ ზრდა გვაქვს. მეორე კატეგორია, რომელიც ფინანსდება ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტიდან, სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს არის გზების, ავტოსტრადების, სპორტული მოედნების მშენებლობა, აქ გვაქვს შემცირება და ეს არის ძირითადად
ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი მშენებლობის შემცირების, ანუ თუმცა ხა ჩვენ ვიცით, რომ წელს მაგალითად ველოდებით, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაჩქარდება და შესაბამისად პოზიტიური გავლენა ექნება ეკონომიკურ ზრდაზე. ანუ ამ კუთხით, ესე იგი, შაშანდელის ციფრები მოულოდნელობა არ ყოფილა. ანუ ლოგიკური იყო ყველა ის მონაცემი, რომელიც ჯამში საქსტატმა გასულ კვირაში დაგვიდასტურა უკვე კონკრეტული პროცენტებით. კი, ანუ ახსნადი იყო ყველაფერი. საგარეო ვაჭრობაზე მე წავკითხა გიორგი ქობულიას კომენტარი ახლა, რომელიც მან ჟურნალისტებს პისცა იმ განახლებულ მონაცემებზე პირველი ორი თვის მონაცემებს გულისხმობ, მიუხედავად იმისა, რომ წინა წლის ნაწილში ევროკავშირთან ჩვენი ვაჭრობა საკმაოდ კარგი ტენდენციით გამოირჩეოდა, პირველ ორ თვეში იყო ჩავარდნა. რამე ლოგიკურ ახსნას თუ უძებნით ამას გალდენ ტაგარჩი და რეალურად რამდენად შეიძლება იყოს საშიში ტენდენცია, რომელიც ამ წლის პირველ ორ თვეში დაფიქსირდა. ეხლა რასაც მიხსენებ, ანუ თებერვალში ძირითადად ბულგარეთში იყო შემცირებული ევროკავშირის ქვეყნებიდან და ეს შეიძლება დაუკავშირო სპილენძის რეექსპორტის შემცირებას, ანუ სპილენძში გვაქვს შემცირება თებერვალში. ანუ შეიძლება მომდევნო თვეებში გაიზარდოს, თუმცა ეხლა რო შევხედოთ, ანუ სხვა ქვეყნებში მიზრდება მნიშვნელოვნად, როგორც დსთ-ში, ასევე ხა თებერვალში გამოვყოფდი ჩინეთის მიმართულებით ექსპორტის გაუთხმაგებას, როცა ანუ სხვა წაებში შემცირება გქონდა და ასევე ამერიკაშია გაზრდილი. ეხლა ექსპორტს როცა უყურებთ ჩვენ ექსპორტის დისტემპს, მნიშვნელოვანია რომ გამოვყოთ საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტი იზრდება თუ რეექსპორტი. ხა შაშან რო ქონა ექსპორტის მაღალი ტემპები, ძირითადად რეექსპორტის დის ხარჯზე მოხდა, დაახლოებით 40%-ია ჩვენ ექსპორტში რეექსპორტის წილი. ხა თებერვალი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ 19%-ით კი გაიზარდა ჯამურად, მაგრამ საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტი უფრო მეტად გაიზარდა 24%-ით და აქ უნდა გამოვყოთ ფეროშენადნობების, სასუქების, მინერალური წყლების და ღვინის ექსპორტის და რომელსაც ანუ უფრო მეტი დამატებული ღირებულება იქმნება ქვეყანაში აი ამ პროდუქციის და შესაბამისად ანუ ხა შეიძლება მოველოდოს რომ თებერვლის ეკონომიკური ზრდა შეიძლება აი იმის გამო რომ ეს სამრეწველო პროდუქციის ექსპორტი გაიზარდა შედარებით კარგი იყოს, ანუ ამას აქვს მნიშვნელობა. თუმცა ახლა რო შევხედოთ, რა ხდება ისეთ საქონელში, სადაც გვაქვს რეექსპორტი, ანუ როგორც ახსენე სპილენძი დაეცა, თუმცა ავტომობილები 34%-ით არის გაზრდილი, აგრეთვე მედიკამენტები, რომელიც არის ერთ-ერთი რეექსპორტის საქონელი, ესეც გაორმაგებულია. 4%-იანი ზრდაა და მეტი. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ზრდაა და მიუხედავად ამისა, რომ ესე იგი მანქანები და მედიკამენტები გაიზარდა, ეს რომელიც არის ძირითადად რეექსპორტის საქონელი, როგორც აღნიშნე, საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტი კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, რაც უფრო პოზიტიურია ქვეყნისთვის. შეიძლება ვთქვათ ასევე, რომ საიმპორტო საქონლის პირველი ხუთეულის განსაკუთრებულ ცვლილებით არ გამოირჩეოდა, ხო? არა, ხა რა არის, იცი მნიშვნელოვანია, ნავთობის და გაზის იმპორტი გაგვეზარდა თებერვალში, როცა წინა თვეებში კლება გქონდა. ხა ნავთობის შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ მარაგები შეივსეს, ანუ გაზის შემთხვევაში ამას უკავშირებით თმოსადგურების მუშაობას, იმიტომ რომ ელექტრონიკის იმპორტი გვაქვს შემცირებული და გაზის იმპორტი გვაქვს გაზრდილი და რო შევხედოთ ელექტრონიკის გამომუშავებას, თებერვალში თმოსადგურები მუშაობდნენ და ამას უკავშირებთ, იმიტომ რომ წელს თბილი ზამთარი იყო და გაზის იმპორტი თვიდან თვემდე არ იყო გაზრდილი და მარტო თებერვალში ვხედავთ ახლა ბოლო თვეების განმავლობაში ზრდას. ხა შემდეგ რო შევხედოთ პროდუქციას, ანუ ის პროდუქცია იზრდება, სადაც გვაქვს რეექსპორტი, მედიკამენტები არის გაორმაგებული, სპილენძის გვაქვს გაზრდილი, იმპორტი, ანუ ეს ნიშნავს, რომ მომდევნო თვეებში სპილენძის იმპორტიც გაგვეზრდება. ხა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მიუხედავად რომ მანქანების ექსპორტი არის გაზრდილი 34%-ით, იმპორტი გვაქვს შემცირებული დაახლოებით 19%-ით და ანუ ამ რეგულაციების კუთხით რო შევხედოთ, ანუ საბანკო რეგულაციების კუთხით, ახლა თებერვალში უკვე ვხედავთ იმ საქონლის იმპორტის შემცირებას, რომელსაც რეგულაციები შეეხო. ხა ნაწილობრივ შეიძლება მანქანების იმპორტის კლება რეგულაციის გავლენა იყოს და აგრეთვე ტელეფონების იმპორტში გვაქვს მნიშვნელოვანი კლება 33%-იანი ვარდნა იყო და სხვა პროდუქციასაც რო შევხედოთ, რაც ერთად განმადებებით იყიდება, ანუ იანვართან შედარებით, ანუ ზრდის ტემპები თებერვალში არის შენელებული. დღეს BMG-ს კითხულებს შევადაროთ წვრილი სესხების მოცულობა, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გაახლა ბოლო ორ თვის განმავლობაში რამდენად არის შემცირებული, ეგრეთ წოდებული 1000
ლარამდე სესხებზე არის და ძალიან საინტერესო სტატისტიკაა ფაქტურად განახევრებული არის ამ ნაწილშიც და ნახოთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მივა თუ არა პარლამენტში და რამდენად სრული თქვა სურათი გვექნება რომ ამ გავლენებზე კიდევ უფრო ცლად გავლენებზე ხარასაც უყურებთ ან მიზანიც ეს იყო რომ შენელებული იყო უბრალოდ რამდენად გაღრმავდება ეს კლების ტემპი და ზოგადად რა ეფექტი ექნება ეკონომიკაზე ამას აქვს მნიშვნელობა ანუ ერთია მაკროდენოზე რაც დავინახავთ და მეორე კომპანიების დონეზე იმიტომ რომ შეიძლება ხა თებერვალში მიუხედავად შემცირებისა ხა რაც ჩამოთვალე რომ ექსპორტში საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტი გაიზარდა და მრეწველობას დიდი წილი აქვს ეკონომიკაში ამან მთლიანად დააბალანსოს თქვათ ვაჭრობაში ამ განმარტებების კლება. ნახოთ რა იქნება ძალიან საინტერესოა. გაუმჯობესებას შეუწყო თუ არა ამ ახალი ეგრევე? შეუწყო, ანუ პირველ ორ თვეში ანუ სავაჭრო ბალანსიც გაუმჯობესებული გვაქვს და ჯამურად რომ შევხედოთ საგარეო შემოსავლები და გასავლები, მნიშვნელოვანი გაუმჯობესება არის საგარეო შემოსულობასა და გადინებას შორის კი. კიდევ ერთი ეს არის ინდექსი, რომელიც წარმომავლთა ფასების ინდექსს წარმოადგენს და ესეც საქმეა ახლა მონაცემები გასული კვირის განმავლობაში ამას დაკავშირებით. აქაც მე მგონი არ იყო განსაკუთრებული რაღაცა. განსაკუთრებული არ არის, ან სამწუხარო პროდუქციის ფასების ინდექსში 3.3%-იანის და წინა თვეში 2.3% იყო, ანუ ოდნავ არის მომატებული, თუმცა დეკემბერთან შედარებით არის ფასები ოდნავ გაზრდილი და ძირითადად დამამუშავებელი მრეწველობას აქვს გავლენა და ანუ ხედავთ რომ აქ ექსპორტი იზრდება და შეიძლება ამას აქვს გარკვეული გავლენა ფასების დისმიმართულებით, ხა სხვა ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ეტაპზე არ ვიცით. მაინც მინდა ისო რეგულაციებს დაუბრუნდე, ვიდრე დაგამშვიდობ, რამდენად ელოდებით, ან სად არის ზღვარი? თქვათ, სად შეიძლება ეროვნული ბანკისთვის იყოს ზღვარი შემცირების ნაწილში, როდესაც აი განსხვავებული კომენტარები მოვისმენთ იგივე პრემიერმა თქვა რომ შეიძლება ამაზე დაფიქრება ეკონომიკის მინისტრმა რადიკალურად მეორე დღეს კომენტარი გააკეთა რომ ეს რეგულაცია მიმართულია იმისკენ რომ საზოგადოება იყოს უკეთესად იცხოვრონ რამდენად შეიძლება ველოდოთ რა მონაცემებს შეიძლება ველოდოთ ამ რეგულირების ამოქმედებიდან დღეისათვის უკვე ამ შემცირების ნაწილში რომ აი სად გადის ზღვა ჩვენ გვაქვს ჩვენი შეფასება გაკეთებული ანუ ველოდებით რომ რაღაც გარკვეული შემცირება იქნება თუმცა ჩვენ ვფიქრობთ რომ ჯამურად ანუ იპოთეკური სესხების სისტემიც გვაქვს გაანგარიშებული და სხვა სესხების ანუ თუ იმაზე მეტად გაღრმავდება და ეკონომიკას მნიშვნელოვნად დააზარალებს ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ თუ აი 3%-ამდე დავიდა ეკონომიკური ზრდა რომელიც მაშინ ქონდა როდესაც კრიზისი იყო და საგარეო შოკი იყო ხო თუ მნიშვნელოვნად შეანელა მაშინ ალბათ შეიძლება ველოდოთ რომ გადახედოთ ხო ამაზეც არის საუბარი ხა როგორც აღნიშნე მთავრობის წარმომადგენლები გამოდიან და გაცხადებებს აკეთებენ რომ კარგად უნდა შევისწავლოთ რა გავლენა აქვს და შეიძლება გადაიხედოს რეგულაციები ანუ ამ ეტაპზე ჩვენც ვაკვირდებით და ეხლა ხედავთ უკვე რომ აქვს ეფექტი თუმცა ხა რამდენად გაღრმავდება და როგორ გადმოეცემა ეკონომიკას ეს იქნება საინტერესო ხო პირველი კვარტალის შედეგები როცა უკვე შესაძლებლობა გვექნება რომ ჩავხედოთ ალბათ საინტერესო იქნება ამ ხრივაც ანალიზი. დიდი მადლობა ევა ტრადიციულად. სხვათა შორის გალტენ დაგართან ერთად გავაგრძელებთ ზუსტახანში უკვე საუბარს საინტერესო ინფორმაციების მოწოდებას, მაგრამ ჯერ დრო არის რომ გადავხედოთ საქმიანი ადამიანებისთვის კიდევ ერთ და არანაკლებ საინტერესო ინფორმაციას განახლებული ფრენების განრიგის შესახებ, რომელსაც ტრადიციულად ახლა უკვე ტავ ჯურჯია მოგვეცდის საქმიანი დილის ეთერისათვის. ნახოთ როგორი არის განრიგი. ამინდის პროგნოზის სპონსორია საზღვაო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მილიონი დოლარის შოვნა განსაკუთრებით კი მოკლევადიან პერიოდში და ამათანხმობით ალბათ არ არის მარტივი. თუ გიცდიათ მაინც, მაგრამ წარმოდგენა შეიძლება შეიქმნათ დაახლოებით როგორ შეიძლება მისი შოვნა. წლების განმავლობაში თავდაუზოგავი შრომის მიუხედავად პლანეტის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ვერ ახერხებს გახდეს მილიონერი. თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებმაც ორიგინალური და კრეატიული გზების მეშვეობით მოახერხეს და მილიონერთა სიაში ჩაეწერნენ. მოკლედ როგორც იტყვიან, ხერხმა აჯობა ღუნეს, ხოლო რა ხერხებზე და რა იდეებზე საუბარი ამას ტრადიციულად მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობენ. იმედი მაქვს, რომ თავადაც ასე ანდაზე ისაუბრებენ. მოგესალმებით. დილამშვიდობის. მილიონ დოლარიან იდეებზე საუბარს ერთი კონკრეტული ადამიანის და ისტორიით დავიწყებ. ეს სკოტ დელონგის ამბავია, რომელმაც 2013 წელს პირადი ბლოგი შექმნა სახელწოდებით Viral Nova და ახალგაზრდებისათვის საინტერესო სტატიებს წერდა. მოგვიანებით მან ბლოგზე Google-ის რეკლამები განათავსა, რის მეშვეობითაც გარკვეულ თანხას იღებდა. ერთი წლის შემდეგ მის ბლოგს 100 მილიონზე მეტი მუდმივი მკითხველი ჰყავდა და საქმიანობის დაწყებიდან 8 თვის შემდეგ სკოტის შემოსავალი 1 მილიონ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. 2014 წელს კი დონგა ნუიენმა ვიდეო თამაშის სახელწოდებით Flappy Bird შექმნა, რაშიც მან სულ რაღაც 3 დღე დახარჯა. ნებისმიერ მსურველს თამაშის ჩამოტვირთვა უფასოდ შეეძლო. აპლიკაციის ზედა კუთხეში მოთავსებული იყო რეკლამა, რომლის განთავსებაშიც ნუიენს ფულს უხდიდნენ. თამაში მალევე გახდა პოპულარული, რამაც ნუიენის შემოსავალი მკვეთრად გაზარდა. მან პირველი მილიონი შოვნა სულ რაღაც 20 დღეში შეძლო. რეალურად ეს ის გამონაკლისებია, როდესაც მილიონი დოლარის შოვნას არც ბევრი დრო და არც განსაკუთრებული შრომა სჭირდება. მთავარი არის კონკრეტული კრეატიული იდეის მოფიქრება და პირველი მილიონის თქვენს ანგარიშზეა. ასე მოხდა პიტერ დერინგის შემთხვევაშიც. მან უბრალოდ შექმნა კომპანია, რომელიც სამოგზაურო და ფოტოაპარატის ჩანთებს ამზადებს. თავდაპირველად მას ბიზნესის დასაწყებად საჭირო თანხა არ გააჩნდა, ამიტომაც კომპანია Kickstarter-ისგან ისესხა. აღნიშნული კომპანია მსოფლიოს მასშტაბით ეხმარება ადამიანებს საკუთარი იდეების განხორციელებაში და გარკვეული ვადის შემდეგ მათ ეს თანხა უკან უბრუნდებათ. ფინანსური დახმარებით დერინგის კომპანიამ 2011 წლისთვის 15 მილიონი ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო და ყოველწლიურად იზრდება მისი შემოსავლები. შედარებით განსხვავებული ისტორია აქვს ამანდა ჰუკინგს, რომელმაც წიგნის სახელწოდებით ინდი დაწერა. ამ შემთხვევაში შრომადად რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, თუმცა მთავარი ამოსავალი წერტილი საინტერესო წიგნი და მისი ფასია. ამანდას წიგნის ჩამოტვირთვა ამაზონიდან ნებისმიერ მსურველს $3 გადახდის შემთხვევაში შეეძლო. წიგნი პოპულარული ძალიან მალე გახდა და თვეში მას დაახლოებით 100,000 ადამიანი ყიდულობდა. ამგვარად მან მილიონი დოლარის გამომუშავება დაახლოებით 1 წელიწადში შეძლო. კიდევ ერთი საინტერესო ისტორია საბავშვო ბაღის მასწავლებელს დიანა ჯამს უკავშირდება, რომელმაც 2008 წელს საგაკვეთილო პროცესის ჩატარების გეგმის გაყიდვა დაიწყო. მან სულ 99 თემა შექმნა, რომლებიც ვებგვერდზე Teachers Pay Teachers-ზე განათავსა. თითოეული მათგანი შეძენა ნებისმიერ მსურველს $8 შეძლო. ამგვარად 2012 წლისთვის მან პირველი მილიონი დოლარის გამომუშავება შეძლო და ამასთანავე საშუალოდ მისი შემოსავალი ყოველ თვეს $100,000 აღემატებოდა. ანუ მან უბრალოდ შექმნა ბავშვებისთვის საინტერესო საგაკვეთილო პროგრამა და ის იაფად გაყიდა. ასე შეუწყო ხელი დიანამ სხვა მასწავლებლებს განვითარებაში, თაობებს განათლების მიღებაში, საკუთარ თავს კი გამდიდრებაში. ასე ხდება, როცა საქმე გიყვარს და პარალელურად პროფესიონალიც ხარ. გამდიდრების ძალიან მარტივი და თანაც სახალისო საშუალება, რომ არის ყველაზე პოპულარული ვიდეო პორტალი YouTube, ამას ბევრი ლაპარაკი არ სჭირდება. თუმცა მთავარი კითხვა არის როგორ. მსოფლიოს მასშტაბით არაერთი ადამიანი ცდილობს მისი მეშვეობით გამდიდრებას, თუმცა ყველა ამას ვერ ახერხებს. განსხვავებით შვედი ფელიქს კელბერგისგან, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული იუთუბერია. მან რამდენიმე წლის წინ შექმნა YouTube-ის საკუთარი გვერდი სახელწოდებით PewDiePie, რომელიც მალევე გახდა პოპულარული. 2015 წელს მან 12 მილიონი ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო. ალისია შაფერმა კი დაარსა კომპანია 3 Birds Nest და აპლიკაცია Etsy, რომლის დახმარებითაც წინდებს ყველა ყელსახვევებსა და თავსაბურავებს ყიდდა. პროდუქტი მალე გახდა პოპულარული, რის შედეგადაც ალისიას ყოველთვიური შემოსავალი $70,000 აღემატებოდა. ხოლო ჯეიკ დინს 2010 წელს გაუჩნდა ელექტროენერგიის გამონაწილების შექმნის იდეა, რომლის მოხრაც შეიძლებოდა. მან გამოგონებას Pivot Power-ი დაარქვა, მოკლე დროში ჯეიკმა $2 მილიონი გამომუშავება შეძლო, თუმცა აღსანიშნავია, რომ 2015 წელს მისი კომპანია გაკოტრდა. ეს კი იმის დასტურია, რომ $1 მილიონ და წარმატებასაც გაფრთხილება და განვითარება სჭირდება.
$1,000,000-იანი იდეა გაუჩნდა 21 წლის ალექს თიუმსას და შექმნა ვებგვერდი სახელწოდებით $1,000,000-იანი ვებგვერდი. სადაც სხვადასხვა კომპანიების რეკლამები იყო განთავსებული. ვებგვერდზე ნებისმიერ მსურველ კომპანიას შეეძლო განეთავსებინა რეკლამა, რაშიც მათ $1 უნდა გადაეხადათ. ვებგვერდი მალევე გახდა პოპულარული და თიუს დიდი წარმატებაც მოუტანა. ამიტომაც მან კოლეჯი მიატოვა და მთელი დრო აღნიშნულ საქმიანობას დაუთმო და ბოლოს სუზანა კენონმა აპლიკაცია ფოშმარკის მეშვეობით საკუთარი ძველი ტანსაცმელი გაყიდა. მოგვიანებით სუზანა მეგობრებთან ერთად ტანსაცმლის ყიდვა გაყიდვის ბიზნესში ჩაერთო და პირველი ადამიანი გახდა, რომელმაც ფოშმარკის მეშვეობით $1,000,000 იშოვა. ასეთია 10 იდეა, რომლის მეშვეობით ადამიანები ასე თუ ისე მარტივად საინტერესოდ და რაც მთავარია კრეატიული გზით $1,000,000 შეულობენ. შემოსავლებს იორმაგებენ და იდეას მსხვილ ბიზნესად აქცევენ. არნაირად არ გაგიჩნდა თამასობაში $1,000,000. შორის გამიჩნდა და განვახორციელებ უახლოეს მომავალში. მარიშკა რო იშოვის $1,000,000, მე მოვყვათ $1,000,000 შორის მეთოდებს, მაგრამ შეიძლება არ ჩამოვარჩეთ. რა თქმა უნდა. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა საინტერესო ინფორმაციებისათვის. გასული კვირების ტენდენცია საერთო რუკაზე ერთგვარად შეიცვალა. ინდექსების ნაწილმა კლება დაიწყო და მიხვდებით ამ ყველაფერს რატომ გიყვებით, მაგრამ ოქრო და ნავთობი კვლავ მაინც ზრდისკენ არიან მომართულები. პოზიციები არც აზიურ ბაზრებზე წასულა მინუსებისკენ, თუმცა დარწმუნებულია, რომ ამერიკით და იქაურის სიახლეებით დაიწყება ახლა გოგა მელიქიძის ტრადიციული ყოველკვირეული მიმოხილვა, რომელიც გალტენ ტაგარტის ოფისიდან გვერდება. გოგა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, მოგესალმები ტელემაყურებელს. შენ კარგად აღნიშნე, ანუ შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარე წლის მანძილზე მეორე კვირა, რაც გასული კვირა, რაც დავინახეთ ინდექსების ოდნავ დაბლა წამოსვლა, პირველი ასეთი იყო მარტის დასაწყისში, ხოლო მანამდე შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ მიმდინარე წლის მანძილზე ეს 2 თვე ნახევარი თუ გასულ კვირას და მარტის დასაწყის კვირას არ ჩავხვით, შეუქცევად რეჟიმში იზრდებიან საფონდო ინდექსები. გასულ კვირას მაღალი ვარდნა არ დაგვინახია, რაღაც 1%, 1.5% იყო, რომ კონკრეტულ ინდექსებს შევხედოთ, Dow Jones-ი ყველაზე მეტად დავარდა დაახლოებით 1.3%-ით, თუმცა წლის მანძილზე დასინაჩუნებს სადღაც 9%-ზე მეტით არის გაზრდილი. მას მოყვება S&P 500, რომელიც 0.7%-ით დავარდა, ამ წლის მანძილზე სადღაც 11%-ზე მეტით არის გაზრდილი, ხოლო 0.6%-ით დავარდა Nasdaq-ი და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 15%-ზე ოდნავ მეტით. Nasdaq-ი ყველაზე მსუბუქად შემცირდა გასული კვირის მანძილზე. რამ განაპირობა გასულ კვირას დაწოლა საფონდო ინდექსებზე ამერიკის კონტინენტზე, ეს იყო ძირითადად საპროცენტო განაკვეთი, ჩვენთვის რომ გასულ კვირას ფედმა ამერიკის ცენტრალურმა რეზერვმა არ გაზარდა საპროცენტო განაკვეთი, ანუ არ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა. ეს რეალურად მოლოდინებში იყო, ანუ ამას რეალურად ყველა ელოდებოდა, შეიძლება ითქვას, თუმცა არ ელოდებოდნენ ფედის გადაწყვეტილების შემდეგ განცხადებაც ფედმა გააკეთა და განცხადებაში გულისხმობ იმ აგრესიულ, ესე ვთქვათ, აგრესიის მოხსნას, მასეთ რომ საპროცენტო განაკვეთები კიდე გაიზრდება 2019 წლის მანძილზე, თუ წლის დასაწყისში ყველა ელოდებოდა, რომ ფედი ინტენსიურად გაზრდიდა საპროცენტო განაკვეთს მინიმუმ 3 მაინც გაზრდიდა 2019 წლის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთების კომიტეტებზე. ახლა ეს მოლოდინი თლიანად შეიძლება ითქვას მოხსნილია და ამ ბუნებრივია გამოიწვია მოლოდინი გააჩნია მასზე, რომ შეიძლება საპროცენტო განაკვეთი ანუ მონეტარული პოლიტიკა საერთოდ არ გამკაცრდეს მიმდინარე წლის მანძილზე. ამან ცუდი ეფექტი იქონია ბანკების აქციებზე განსაკუთრებით და ბანკების აქციები შეიძლება ითქვას მთავარი დაწოლა იყო გასული კვირის მანძილზე საფონდო ინდექსებზე. ბუნებრივია ამას გარკვეული ეფექტი ჰქონდა და მნიშვნელოვანი ეფექტი ჰქონდა ბონდების და ობლიგაციების ბაზარზე. ობლიგაციების ბაზარზე ძირითადი ესე ვთქვათ ალოკაციები გამოხდა თანხების ობლიგაციების ბაზრის მიმართულებით, იმიტომ რომ არ გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი, შესაბამისად დავინახეთ ობლიგაციების ფასის განსაკუთრებით სახელმწიფო ობლიგაციების და კორპორატიული ობლიგაციების დაბალ რისკიანი კორპორატიული ობლიგაციების ფასის ზემოთ წასვლა, მათზე მაღალი მოთხოვნა და ესაც გარკვეულწილად მოლოდინებში იყო. რაც შეეხება ზოგადად მაკროეკონომიკურ სიტუაციას ამერიკაში, სხვადასხვა მიმართულებებით ძირითადად უყურებენ წარმოების ინდექსებს, იმიტომ რომ ჩვენთვის ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს სავაჭრო მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ეს განსაკუთრებით აწვება წარმოების ინდუსტრიებს. წარმოების მიმართულებით ამერიკაშიც უკვე შეიმჩნევა შესუსტება, გასული წლის ანალოგიურ პერიოდს რო ადარებენ იქ სხვადასხვა საწარმოო შეკვეთებს და აქტიურობას, ეკონომიკურ აქტიურობას, შემსუბუქება ნამდვილად არის და ჩვენთვის რომ იგივე სიტუაცია გვაქვს გერმანიაში
იაპონიაშიც ამაზეც ოდნავ მოგვიანებით მოყვებით, თუმცა ეს ამერიკაშიც შეეხო და ეს უკვე მკაფიოდ გამოჩნდა თებერვლის თვის სტატისტიკას რო გადახედეს. ზოგადად ესეთი სიტუაცია აქვს ამერიკაში, ჩინეთსა და ამერიკასთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, ჩინეთს რო გადავალ, მაშინ მოყვები. რაც შეეხება ოქროსა და ნავთობს, შესაძლოა აღნიშნა, რეალურად ეს ორი შეიძლება ითქვას საინვესტიციო კლასი იყო ერთადერთი, რომელიც გასული კვირის მანძილზე ესე მნიშვნელოვნად ოდნავ მაინც გაიზარდა. ნავთობის ფასი გაიზარდა 1%-მდე, თუმცა აღსანიშნავია, რომ წლის მანძილზე გაზრდილია 30%-ზე მეტით და გასულ კვირას გაიზარდა, იმიტომ რომ ოპეკმა რეალურად თქვა, რომ იგი გააგრძელებს ნავთობის წარმოების რეგულირებას და ესე ვთქვათ მიწოდებაზე დაწოლას და ბუნებრივია ამ ფასი ოდნავ გაზარდა. რაც შეეხება ოქროს ფასის გაიზარდა 1%-მდე, ხოლო წლის მანძილზე 2.5%-ით არის გაზრდილი. ოქროს ფასი გაიზარდა იმიტომ, რომ ამერიკის ინდექსები, ამერიკული ძირითადი ინდექსები დაბლამოდიან, ამას ოქროს შემთხვევაში საკმაოდ დადებითი სენსიტიურობა აქვს, ასე რომ მოსავალნელი იყო, რომ ოქროს ფასი ოდნავ გაიზრდებოდა. რაც შეეხება ევროზონაში შეიძლება ითქვას, რომ იგივე ტენდენცია დავინახეთ, როგორც ამერიკაში ინდექსები დაბლა წამოვიდა, ევროზონაშიც დაბლა წამოვიდა ძირითადი ინდექსები, სტოქს 600, რომელიც საკმაოდ მსხვილი ევროპული ინდექსია, ისევე იმ დონეზე დაეცა, როგორც ამერიკაში Dow Jones-ი, სადაც 1.3%, თუმცა წლის მანძილზე 11%-იან ზრდას ისევ აჩვენებს და ინარჩუნებს. ყველაზე მეტად შეცდა DAX-ი, DAX 30 2.7%-ით ამასაც ვიტყვით, რატო დავარდა DAX-ი ყველაზე მეტად და წლის მანძილზე სადღაც 8%-ით არის გაზრდილი. CAC 40 შემცირდა, ფრანგული ინდექსი სადღაც 2.5%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია ასევე 11%-ით, მაგრამ ბრიტანული ინდექსებიც ვიტყვით, FTSE 250-ით დავარდა სადღაც 2.5%-ით და წლის მანძილზე 8%-ით არის შემცირებული, გაზრდილი და 0.3%-ით შემცირდა FTSE 100 და წლის მანძილზე გაზრდილია სადღაც 7%-მდე. ანუ ბრიტანული ინდექსები ევროზონის ინდექსებთან შედარებით ყველაზე დაბალ საჩვენებენ წლის ჭრილში თუ შევხედავთ. რაც შეეხება ევროზონაში მთავარ საკითხებს, არის წარმოების მაჩვენებლები, ზოგადად ევროზონის წარმოების ინდექსი შეხედეს ასე თუ ისე ნორმალურად გამოიყურება, თუმცა გერმანიის წარმოების ინდექსია მნიშვნელოვნად დავარდნილი ბოლო 6 წლის მანძილზე გერმანიის წარმოების მიმართულებით ამხელა შემცირება არ ქონიათ და ბუნებრივია ამან DAX-ზე დიდი დაწოლა განიცადა, მაგიტომაც დავინახეთ 2.7%-იანი ვარდა DAX-ის ინდექსის. ასევე მნიშვნელოვანია Brexit-ის პროცესი, რაღაც დონეზე, როგორც ეკონომისტები აღნიშნავენ, გარკვეული ულტიმატუმი აქვს ბრიტანეთს ტერეზა მეის აყენებული ევროკავშირისგან. 12 აპრილი არის თუ არ ვცდები დედლაინი, როცა ტერეზა მეიმ უნდა მოილაპარაკოს Brexit-ის გეგმა ბრიტანეთის პარლამენტთან და თუ პარლამენტმა ისევ არ დაუმტკიცა თავისი გეგმა თუ ალტერნატიული გეგმა, მაშინ Brexit-ის პროცესი საკმაოდ ფორსებულ რეჟიმში დაიწყება, ხოლო თუ გარკვეულ გეგმაზე ბრიტანეთის პარლამენტი ჩამოყალიბდა, შეიძლება Brexit-ის პროცესმა 2022 წლამდე გადაიწიოს. ამ მიმართულებით არის ტელეყურადღება გადატანილი, როგორ განვითარდება Brexit-ის პროცესი. გასულ კვირას ასევე იყო ბრიტანეთში ინგლისში ცენტრალური ბანკის შეხვედრა მონეტარული პოლიტიკის სხდომა. მოსავალნელი იყო, რომ ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცრა, იგი 0.75%-ზე დატოვა, იმიტომ რომ Brexit-ის პროცესი საკმაოდ ისეთი ბუნდოვანია და ამ მიმართულებით არც გამკაცრება მოხდა და არც ამის შესუსტება და ნახოთ როგორ განვითარდება მან მოვლენები. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში ინდექსი გასული კვირის მანძილზე Nikkei 225 გაიზარდა 0.8%-ით 1%-მდე, ხოლო წლის მანძილზე 8%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი, ანუ იაპონიაში ცეცხლ წლის ჭრილში საკმაოდ კარგი ზრდაა ინდექს. იაპონიაში თითქმის იგივე ფონია, რაც გერმანიის ეკონომიკაში, წარმოება შემცირებულია, წარმოების ყველა მაჩვენებელი შემცირებულია და რაც ძირითადად განპირობებულია ამერიკასა და ჩინეთს შორის, როგორ გადაწყდება ეს სავაჭრო მოლაპარაკებები და სავაჭრო დაძაბულობა და რამდენად ჩამოყალიბდება ეს ორი დიდი ეკონომიკა ერთმანეთში როგორ ივაჭრებენ, ასევე იაპონიაში საგარეო ვაჭრობის ციფრებია შემცირებული, როგორც იმპორტი, ასევე ექსპორტი, თუმცა გერმანიიდან განსხვავებით იაპონიაში მოულდინი არის, რომ მეორე კვარტლის ბოლოსკენ, ივნისისკენ ეს ციფრები გამოსწორდება და ასე ვთქვათ, გასული წლის ანალოგიურ პერიოდს, ასული წლის ანალოგიურ მაჩვენებლებთან მაინც გავლენ. მაგრამ მნიშვნელოვნად ეს დამოკიდებული ამერიკაზე და ჩინეთზე. რაც შეეხება ჩინეთში გასული კვირის მანძილზე ინდექსი 2.7% გაიზარდა, წლის მანძილზე შანხაი კომპოზიტი 24%-ით არის გაზრდილი, რაც საკმაოდ კარგი ზრდაა. ჩინეთში ორი თემა არის ეკონომიკურად ძირითადად, ის რომ ეკონომიკური შესუსტება აქვს და ამ მიმართულებით ჩინეთის ხელისუფლება თავის საუკეთესო აკეთებს, რომ ეკონომიკა მაქსიმალურად წაახალისოს, იქ ბანკები, ანუ ამცირებს საპროცედურო განაკვეთს, მაქსიმალურად мотивაციას აძლევს სხვადასხვა მიმართულებით, ახალისებს ბანკებს, რომ აგრესიულად ააკრედიტონ ეკონომიკა, იქ წვრილ და საშუალო ბიზნესებს მაქსიმალურად ეხმარება, ერთ სიტყვით ყველანაირ რეფორმას აკეთებს, რომ ადგილობრივი ეკონომიკა მაქსიმალურად წაახალისოს, რაც ბუნებრივია და დადებითად მოქმედებს ჩინეთის საფონდო ინდექსებზე და მეორე თემა ამერიკას შორის მოლაპარაკებები, ჩვენი
ტრამპმა თავის ერთ-ერთ განცხადებაში თქვა, რომ ისინი საკმაოდ ახლოს არიან, რომ წარმატებით დახურონ ჩინეთთან მოლაპარაკებები, რაც ბუნებრივ ოპტიმიზმს დის და ეს ვთქვათ, რაც უფრო ახლდება 28-29 მარტი მით უფრო ოპტიმიზმი იზრდება, რომ მოლაპარაკებები შეიძლება კარგად დასრულდეს, ყოველ შემთხვევაში მეტი სიცხადე შეიძინოს 28-29 მარტს ამერიკის ხელისუფლება და ვთქვათ ჩინეთის მთავრობა ერთმანეთს ხვდებიან, რომ პირისპირ მოილაპარაკონ გარკვეული საკითხები, რაც უკავშირდება მათ შორის სავაჭრო ტარიფებს და ამ ჩინეთს და ამერიკას შორის როგორ ჩამოყალიბდება სავაჭრო რეჟიმი, ამას დამოკიდებულია ბევრი განვითარებული დიდი ექსპორტზე ორიენტირებული ეკონომიკა, ასე რომ ყველა თელეკურატობა გაატანენი ამ მიმართულებით. შეიძლება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი სადღაც 1%-მდე გაიზარდა, წლის მანძილზე 9% არის გაზრდილი. მადლობა გოგას, მადლობა საინტერესო მიმოხილვისათვის. ტრადიციულად გოგა მელიქიძე საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენ ტაგარტის ოფისთან. ამასობაში ბექა ბაციკაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად საზღვაო დარგის მრავალფუნქციური მიდგომების განვითარების და ქართულ საბანკო სექტორში საზღვაო ფინანსების შესახებ სპეციფიკური ცნობადობის ამაღლებისათვის დარგის შესაბამისი სპეციალისტების ორგანიზების და მონაწილეობით სემინარი გაიმართა, რომელზეც სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად განხილული იყო ის, რომ საქართველოში საზღვაო ფინანსირება აუთვისებელ სეგმენტს წარმოადგენს და მისი განვითარება მიზანშეწონილია, რადგან ამ მიმართულების განვითარება ქვეყნისათვის ინვესტორების და უცხოური ვალუტის შემოდინების მნიშვნელოვან წყაროდ იქცევა. მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საზღვაო ინდუსტრიის მდგრად განვითარებასაც და შესაბამისად ეკონომიკისათვის მნიშვნელოვანი სარგებლის მოტანა შეუძლია. კონკრეტულად რა მნიშვნელობაზე, რა შესაძლებლობებზე რა ასათვისებელ სივრცეზე არის საუბარი, ამას თამარ იოსელიანი ეკონომიკის სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი გვეტყვის, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ ცოტა გამიკვირდა სიმართლე გითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით, ძალიან ინფორმაციას რო ვესწრებოდი, რომ რეალურად დიდად განვითარებული ჩვენთან ზოგადად საზღვაო მიმართულება საერთოდ და დიდად არა, საერთოდ არ არის და მით უმეტეს ბანკების აქტიურ ჩართულობაზე საუბარი. ცოტა მომეჩვენა, რომ ჯერ რაღაცა მხრიდან ნაადრევია და რაღაც მხრიდან თავად საზღვაო თქვა სფერომ შეიძლება გააჩინოს ბანკების მხრიდან ინტერესი. რეალურად ეს ორი ერთმანეთთან ჯამში მაინც ძალიან გადაჯაჭვულია, იმიტომ რომ თუ არ იქნება ფინანსური მხარდაჭერა, არის განვითარების რაღაცა პერსპექტივებს უნდა ველოდოთ. დღეს სად ვართ და რა პერსპექტივებზე და შანსებზე შეგვიძლია ვისაუბროთ? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ზღვა ჩვენთვის არის ეკონომიკურ-პოლიტიკური აქტივი და შესაბამისად ჩვენ ზღვა უნდა ავითვისოთ სრულად და თქვენ მართალი ხართ, რომ ნაწილობრივ ათვისებულია და შესაბამისად ბევრად მეტის შესაძლებლობა აქვს საქართველოს იმისათვის, რომ ეკონომიკურად განვითარდეს და ზღვა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი აქტივია, რაც მდგრად განვითარებას, რა თქმა უნდა, თავის წილი და თანმსხვილი წილი იქიდან გამომდინარე, რომ როგორც მოგეხსენებათ 90% ტვირთების, სოფლიო ტვირთების სწორედ ზღვით გადაიზიდება და ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით მივდივართ, რომ ჩვენი ზღვის აქტივი გამოვიყენოთ სწორად. პირველ რიგში მინდა რომ ერთი კარგი სიახლეც გითხრათ. გუშინ ევროკავშირმა ჩვენ მოგვცა იმის უფლება, რომ მიუერთდეთ მათ გემების შორმანძილზე იდენტიფიცირების სისტემას, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი დროშის განვითარებასაც შეუწყობს ხელს, საზღვაო დროშის განვითარებას შეუწყობს ხელს და ჩვენ როგორც სრულფასოვანი წევრი ქვეყანა ჩავერთვეთ ამ სისტემაში და არა როგორც მესამე წევრი. და შესაბამისად ეს ჩვენთვის ევროინტეგრაციის მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. დროშის განვითარება არის სწორედ მიბმული საზღვაო ფინანსირებაზე და ეს იყო ერთ-ერთი მოტივირებელი იმისა, რომ ჩვენ ჩავატარეთ გუშინ სემინარი საზღვაო საბანკო სექტორთან. ჩვენთან მოდიან, ანუ გაჩნდა ინტერესი გემთლობელებისგან, უცხოელი გემთლობელებისგან იმისათვის, რომ დაარეგისტრირონ თავიანთი გემები ჩვენ სახელმწიფო რეესტრში და გამოიყენონ საქართველოს საზღვაო დროშა. ამისათვის რატო გაჩნდა ეს ინტერესი? იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი დროშა გახდა სანდო, ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ. ეს რომ ავხსნათ მაყურებლისთვის საზღვაო მიმართულებაზე რომ საუბრობთ, შემოსავლებზე შეიძლება ბევრი მიდიოდეს, ანუ პორტთან, პორტი, ასე ვთქვათ. შეიძლება ეს გემები საერთოდ ახლა ჩვენ რეესტრში არსებული გემები საერთოდ საქართველოს სავსადგურებში არ შემოდიან, თუმცა რა თქმა უნდა მოსაკრებელს და გადასახადს იხდიან, რასაც ქართული დროშა აწესებს. ჩვენი დროშა 1997 წელს ჩამოყალიბდა, მაგრამ სამწუხაროდ ჩავსიაში იმყოფებოდა ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. იქიდან გამომდინარე, ჩვენთან შესაბამისი სტანდარტებით არ ხორციელდებოდა დროშის რეგისტრაცია. შესაბამისად
დიდი რეფორმა გატარდა დროშის მიმართულებით და ჩვენ საბოლოო ჯამში 2014 წელს ამოვედით ჩავისიიდან და ნელ-ნელა ასე ვთქვათ ვიძენთ სანდო დროშის რეპუტაცია ახლა ვთქვათ აღვიდგინეთ და ვეწევით კამპანიას იმისათვის რომ დავარეგისტრიროთ კარგი სანდო გემთხრობელების მფლობელობაში მქონე გემები ჩვენს რეესტრში და ევროპული სტანდარტები გვაქვს დანერგილი ჩვენს კანონმდებლობაში რომელიც უბრალოდ საშუალებას არ მოგცემს იმისათვის რომ ასე ვთქვათ ცუდი გემები დავარეგისტრიროთ ჩვენს რეესტრში. შესაბამისად გემთხრობელებისგან წინა წლის ივნისში გაჩნდა იმის ჩვენ ვიყავით პოსტონიაზე გამოფენა ასეთი საბერძნეთში რომელიც 2 წელიწადში ერთხელ იმართება ჩვენ ვიყავით წარდგენილები ნაციონალურ პავილიონით წარვადგინეთ ჩვენი სერვისები თუ რას ვწევთ ზოგადად საქართველოში საზღვაო ინდუსტრიაში და მათ შორის იყო დროშის პოპულარიზაცია სადაც გაჩნდა იმის ინტერესი რომ სანდო გემთხრობელები წამოვიდნენ ჩვენ დროშის მაგრამ დროშა საბანკო ინსტიტუტების ჩართულობის გარეშე არ არის. შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ჩვენი საბანკო სისტემა გავათვითცნობიეროთ ასე ვთქვათ თუ რას ნიშნავს საზღვაო ფინანსირების არანაირი ვთქვათ თანამშრომლობა არ ხდება საბანკო სექტორისა და საზღვაო ვთქვათ კერძო გემთხრობელებს შორის ეს ანუ დასაწყები გვაქვს საქართველოში ზოგადად გემთხრობელის ინსტიტუტი არ არსებობს. შესაბამისად ეს სეგმენტი რო გაჩნდეს, ყველა აქტორი უნდა იყოს მზად, ხო, დამეთანხმებით. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ თვითონ შეგვეწყო ხელი საბანკო სექტორისთვის, რომ გაგვეთვითცნობიერებინათ თუნდაც ეს პროდუქტი რას ნიშნავს და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს შემდგომი ნაბიჯები თუ რას გავაკეთებთ ამისათვის, რომ საბანკო სექტორი უფრო ჩაერთოს. ჩვენ არ გქონდა მოლოდინი გუშინდელი შეხვედრიდან, რომ ასე ვთქვათ, ბანკები აიტაცებდნენ ამას და პირდაპირ დაიწყებდნენ ამის დანერგვას, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენება მაგალი რისკის მქონე პროდუქტია, მაგრამ პირველი შეხვედრისთვის ძალიან კონსტრუქციულად წარიმართა შეხვედრა და ძალიან ჩართულები იყვნენ და აქტიურები ამ მიმართულებით რომ გაცნობოდნენ თვითონ პროდუქტს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქართველოს მთავრობა აპირებს საზღვაო ბიზნესებისათვის შესაბამისი საგადასახადო შეღავათების დაწესებას. ესეც ხელშეუწყობს იმას რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ საქართველოში ამ მიმართულებით და შესაბამისად მოთხოვნა გაჩნდეს საქართველოს ბაზარზე რომ საზღვაო ბიზნესების ოპერირებისთვის შესაბამისი სესხები გაიცეს და ნუ ასე შემდეგ ბევრი ჯაჭვური მიმართულება არის აქ საერთაშორისო თქვათ რა ტიპის საერთაშორისო გამოცდილება არსებობს აი საბანკო სექტორის ჩართულობის ამ საზღვაო ინდუსტრიის განვითარების რაზეც თქვენ ესაუბრეთ საბანკო სექტორს და მათი რეაქცია გასაგებია რომ ხოლმე დღესვე და ხვალაშინა დაიწყებენ ამ სფეროს დაკრეიტებას ამაზე დრო ჭირდება მაგრამ რა ტიპის კომუნიკაცია ქონდა კმაყოფილი ხარ თუ არა ინფორმაცია მიაწყოთ პირველი შეხვედრისთვის ეს იყო ძალიან ესე იგი შედეგიანი შეხვედრა შედგა ჩვენ როგორც პრაქტიკული მხარე დავფარეთ ისე თეორიული ჩამოყვანილი ყავდა კას ბიზნეს სკოლის ლონდონის კას ბიზნეს სკოლის შესაბამისი პროფესორი რომელიც ამ მიმართულებაზე წლებია მუშაობს და ძალიან წარმატებულია და ასევე ჰოლანდიური კომპანიიდან საბანკო სექტორიდან ყავდნენ ექსპერტები ჩამოყვანილი რომლებმაც პრაქტიკული ნაწილი გააცნეს ანუ რეალურად ჩვენ ნიადაგი მოვთელეთ იმისათვის რომ საბანკო სექტორიდან გავიგოთ არის თუ არა მზაობა და ასევე მათგან მივიღოთ ის ინფორმაცია თუ რა ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან მათ იმისათვის რომ ეს პროდუქტი დანერგონ. ამ შეხვედრის ფორმატში იყო პასუხები ამ თქვენს ინტერესებზე? ასევე საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ მან და ეს მოხდება უახლოეს მომავალში აპრილის თვეში რაც უკვე მათგანაც ველოდებით ჩვენ ფიდბექს იმისათვის რომ ვიცოდეთ რა ჭირდებათ მათ რომ ჩვენ დავეხმაროთ და ჩვენგან ამის მზაობა არის და მათგანაც მივიღეთ ასე ვთქვათ დადებითი სიგნალი იმისათვის რომ ჩვენ ამ თემაზე აპრილის თვეში ისევ შევხვდებით ვისაუბრებთ მათგან მივიღებთ შესაბამის რეკომენდაციებს თუ რა ჭირდებათ მათ ჩვენი მხრიდან და ასევე ჩვენი საგადასახადო შეღავათების კუთხითაც რაც დაანონსებული გვაქვს ძალიან მალე მაისის თვეში ვფიქრობთ რომ ეს უკვე საკანონმდებლო ინიციატივა იქნება და ტიპის საგადასახადო შეღავათებზე არის საუბარი თუ შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ და რამდენი შეიძლება რომ საგადასახადო შეღავათები იყოს საკმარისი არ არსებული თქვათ ძალიან განუვითარებელი თქვათ შესაძლებლობის ჭირდება თუ რომ ეს თქვათ დამატებითი ინფრასტრუქტურული მოწყობა აი იმისათვის რომ ინტერესი არსებობდეს მეკითხებით ანუ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო დღეს ევროკავშირთან ერთად მუშაობს საზღვაო სტრატეგიაზე. რაც დღეს საქართველოს არ აქვს და რა თქმა უნდა მკვეთრი განვითარებისთვის დამეთანხმებით რომ აუცილებელია ზოგადად გრძელვადიანი სტრატეგიის ქონა.
საზღვაო სტრატეგია მოიცავს რამდენიმე კომპონენტს. ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები საზღვაო დარგში, რაც უნდა განხორციელდეს. ეს არის საგადასაღადო შეღავათები, იმიტომ რომ რაც დღეს არ არსებობს ბაზარზე და ნული აქვს სახელმწიფოს აქედან, ხო? შემოსავალი ამის გაჩენის შემთხვევაში, ჩემი აზრით და ზოგადად ჩვენი აზრით, ძალიან ხელშეუწყობთ იმას, რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ და დასაქმება მოხდეს და ასე შემდეგ. ზოგადად დარგი განვითარდეს და ავითვისოთ ის სეგმენტი, რაც აუთვისებელია. მაგალითად, დამატებითი სერვისები საზღვაო სექტორში საერთოდ განუვითარებელი სფერო არის, ასე ვთქვათ, ბუნკერინგს მაგალითად არ ხორციელდება. დამატებითი სერვისები, კეითერინგი, შიპ ჰენდლინგი და ასე შემდეგ ძალიან მწირი რაოდენობა, ან საერთოდ არ არის განვითარებული, არ ვარ ზოგადად საპორტო სექტორის გარდა ისიც სრულად არ არის განვითარებული. საქართველოში საზღვაო სანაოსნო სექტორი განვითარებული დღეს არ არის. სწორედ ამას ემსახურება, რომ საზღვაო სტრატეგიაც სწორედ ამას ემსახურება, რომ ჩამოიწეროს ის გრძელვადიანი გეგმა, რა აქვს სახელმწიფოს გასაკეთებელი იმისათვის, რომ ეს სექტორი სრულად აითვისოს. იქ იქნება სანაოსნო ფლოტის აღდგენა, ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვა ჩვენს ნავსადგურებში, ინფრასტრუქტურული პროექტები, ინვესტიციების მოზიდვა, საგადასაღადო შეღავათები. ეკონომიკის მინისტრის გზავნილები, მათ შორის ფლოტთან დაკავშირებით იყო თქო შეხვედრები მის დაკავშირებით, რომ გემების თქო შეკეთებასთვის და ასე შემდეგ სპეციალური კომპანია დააინტერესა. ასევე იყო ნახსენები საკრუიზო გემებისათვის მიმზიდველი სივრცის გაჩენა ბათუმთან მიმართებაში. ამ გეგმაში უნდა ველოდოთ ამ ყველაფრის პასუხს უახლოს მომავალში? რა თქმა უნდა, ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ამ სტრატეგიას დავასრულებთ, ანუ დავიწყეთ ზუსტად მარტში, რამოდენიმე დღის წინ დავიწყეთ ეხლაც ჩვენთან არიან ექსპერტები, რომლებიც მუშაობენ ჩვენს შესაბამის თანამშრომლებთან ერთად. ანუ საკრუიზო ტურიზმის განვითარებაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ამ ყველაფრის. small scale ტურიზმის განვითარებით ვიწყებთ ჩვენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ შავ ზღვაზე ტურიზმი, საკრუიზო ტურიზმი დიდად განვითარებული ამ ეტაპზე არ არის არსებული პოლიტიკური ვითარების და გამო. აქედან გამო small cruise-ით ვიწყებთ და ესეც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. რაც შეეხება გემის შეკეთებას და ზოგადად გემჩენებლობას, ასე ვთქვათ, ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ დამენთა როგორც ეკონომიკის მინისტრმა და პრემიერმა გამართეს დავოსის შეხვედრის ფარგლებში და სხვა ძალიან მსხვილ ინვესტორებთან და ვთავაზობთ საქართველოს როგორც ასე ვთქვათ, პლატფორმას და შესაძლებლობას, რომ შავ ზღვაზე ეს სერვისები გაჩნდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, რუმინეთში, ბულგარეთში ეს სერვისები ნაწილობრივ განვითარებულია, მაგრამ საქართველოსაც აქვს იმის შესაძლებლობა და იმის პოტენციალი, რომ აითვისოს შავი ზღვის ვიდრე ერთი წლის თავზე საბოლოო დოკუმენტი იქნება ეტაპობრივად რაღაც თემების ჩამოყალიბების პრობლემად გვექნება შესაძლებლობა, რომ განვიხილოთ ხოლმე ყველა სიახლე ამ მიმართულებით. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ გაგვიზიარეთ საინტერესო ინფორმაციები. თამარიოს ეკონომიკის სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და ვიდრე ზღვით მოგზაურობას გადავწყვეტ ფრენდ გადაადგილებას ვინც აპირებთ ყოველთვის თბილისის აეროპორტს და ბათუმის აეროპორტს ვინც მიაკითხავთ უახლოეს მომავალში საინტერესო განრიგი შეგვიძლია შემოგთავაზოთ ინფორმაცია ტავჯორჯიამ გაგვიახლა.
1 აპრილიდან 40 წელს გადაცილებული დასაქმებულებისათვის საპენსიო შენატანი სავალდებულო აღარ იქნება, თუმცა სქემაში მონაწილეობა მათ ისევე შეუძლიათ, როგორც სხვა დანარჩენ მოქალაქეებს. ამ დროისთვის საპენსიო სააგენტო სქემაში 653,000-ზე მეტი ადამიანია ჩართული. რამდენია მათგან 40 წელს გადაცილებული, ან რა წინასწარი მოკვლევის შედეგებით ამბობს ლევან სურგულაძე, რომ სისტემიდან გასვლის მსურველთა რიცხვი დიდი არ უნდა იყოს. ამას მასთან საუბარში გავარკვევთ, ჩამოგვერთა საქმიანი დილის ეთერში ლევან სურგულაძე, საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონ ლევან. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში სწორედ ამ თემაზე მინდა კითხოთ, თქვენი კომენტარი წავიკითხები ამ ბიზნესაც ამბობდით და მოლოდინი გაქვთ, რომ ბევრი არ დატოვებს ამ სისტემას. რა გაძლევთ ოპტიმიზმის საფუძველს? ჩვენ გვაქვს კონტაქტი, ასე ვთქვათ, პოტენციურ გამსვლელობთან და სხვა პოტენციურ შემოსვლელებთანაც მათ შორის და აი ამ სტატისტიკით ვარაუდობთ, რომ ძალიან დიდი ინტერესი გასვლაზე არ არის, შესაბამისად, ასე ვთქვათ, დიდი პროცენტი აი იმას, ვისაც გაუჩნდება ეს უფლება 1 აპრილიდან ან უფრო მოგვიანებით, ისინი არ დატოვებენ სქემას და დარჩებიან სქემაში და ასევე არის კითხვები, როგორ ჩავერთოთ სქემაში, ეს არის თვითდასაქმებულებიდან ძირითადად, მოგეხსენებათ ისინი დეკლარირებას თავის შემოსავლების წლის ბოლოს ახდენენ და ამიტომ ზოგიერთ ჯერ კიდევ არ შეუძლია ჩართვა და აი ამას არ ყვევენ, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ეს გასვლა შემოსვლის ნაწილი რო ამოვწუროთ, 1 აპრილიდან რა ვადა აქვს ადამიანებს, ანუ 1 აპრილიდან ეს ერთი, მაგრამ ვინც თქვათ, ვისთვისაც 30 აპრილს შეერთება ეს ვადა, მათაც 4 თვე აქვს თუ რაღაც კონკრეტული ვადაა, სადაც უნდა მოასწრონ. დი, ხაი, კარგი კითხვა ნამდვილად. 1 აპრილი, როდესაც იყო გაცხადებული, ეს არის ის მინიმალური ვადა, რომელიც 1 იანვრიდან ავთვალეთ, მაგრამ კანონი ამბობს, რომ გაწევრიანებიდან უნდა ათვალოთ და გაწევრიანება ხდება მაშინ, როდესაც მათ ჩაერიცხათ პირველი საპენსიო შენატანი, როცა მათმა ბუღალტერმა ჩვენ ჩაგვირიცხა ეს და მათი საპენსიო ინდივიდუალური ანგარიში გაიხსნა, აი ამ მომენტიდან ითვლება და ეხლა ვინც შევა თავის ანგარიშზე, მათ ზუსტად გამოუჩნდებათ ის ვადა, როდის გაიხსნათ ანგარიში და აი წითლად ჩანს პირდაპირ, როდის ჩაერთოთ ეს უფლება, ექნებათ გასვლის ვადა, როდის ეწყება და როდის მთავრდება. ამიტომ ჯობია რომ ყველამ შეამოწმოს ეს ვადები და იმ ვადებში მოვიდნენ სააგენტოში მოგზავნდნენ ან იმ ადგილებში სადაც მიიღებენ განცხადება. თქვენ თქვით რომ გაქვთ კომუნიკაცია. ხომ არ არის თქვათ იგივე უკან დაბრუნებული რეაქციები იქიდან გამომდინარე ნაკლებად თქვათ აქტიური გასვლასთან დაკავშირებით, რომ ჯერ ისევ არ არის საპენსიო სქემასთან დაკავშირებით საზოგადოება სრულად ინფორმირებული თუ ეს პრობლემა, რომელზეც ჩვენ წინა ეთერში საუბრობთ, რომ ბევრი კითხვა არსებობდა, რომელსაც საზოგადოებას შეუძლია რომ პასუხები მიიღოს მარტივად ხშირ შემთხვევაში იგივე ვებგვერდზე შემოსვლით, მაგრამ არ იყვნენ გათვითცნობიერებულები. დღეს დგას ისევ ეს საკითხი? აბსოლუტურად გეთანხმებით, დღეს ეს საკითხი საზოგადოების დიდი ნაწილი მაინც არ არის ინფორმირებული იმ სიკეთეების შესახებ, რასაც მათ აი საპენსიო რეფორმა და მასში მონაწილეობა მოუტანს, ამიტომ ჩვენ აი ძალოვნეს არ ვიშურებთ, რომ ეს ინფორმაცია მათ აი ამ დარჩენილ დროში კიდევ მივაწოდოთ და შესაბამისად აი აქედან გამომდინარეც გონია დღეს რამდენი არის თანხა ჯამში მობილიზებული? აი თითქმის მარტი დასრულდა, თუმცა ალბათ სახელმწიფოდან 115 მილიონის ფარგლებში არის საერთო თანხა, საერთო საპენსიო შენატანები, როდესაც ყველა დეკლარაცია ბოლომდე დაიხურება, აი ეს თანხა უკვე განაწილდება ფონდში. ბატონო, 653,000-დან რამდენია? 14,900-ია უკვე. 654,900 და რამდენია 40 წელს ზემოთ, ანუ ადამიანები ვისაც გაუჩნდება უფლება. ხომ ეს არის დაახლოებით 230,000-ის ფარგლებშია. 230,000 ფარგლებში. ერთი საკითხია კიდევ, ვინც თქვათ ახლა არ მუშაობს, არის 40 წელს ზემოთ და თქვათ აგვისტოში ან სექტემბერში დაიწყო მუშაობა. მას ის ავტომატურად ერთვება საპენსიო სისტემაში თუ არჩევანი აქვს, ანუ თავიდან დასაწყისში ვიცით რომ 1 იანვრიდან ყველა ჩაერთო, მაგრამ ვინც თქვათ სექტემბერში დაიწყოს მუშაობას. ის ავტომატურად ჩაერთვება სქემაში და ვეღარ ამოვა თუ მას შეიძლება არჩევნის გაკეთება ჩაერთოს თუ არა დაგროვებით თუ ადამიანი არ არის 40 წლის, ის ავტომატურად ჩაერთვება და დარჩება. ის ადამიანი, რომელიც იყო 40 წლის 6 აგვისტოს, მაგრამ არ მუშაობდა და სადღაც გვიან დაიწყო მუშაობა, თქვა აი ახლა რო დაიწყოს მუშაობა, აი ახლა ჩაერთვება, როდესაც ჩაერიცხება პირველი, ასე ვთქვათ, საპენსიო შენატანი იმ მომენტიდან გაწევრიანდება სქემაში, შემდგომ აითვლება 3 თვე, გაუჩნდება გასვლის უფლება და მე 2 თვის განმავლობაში უნდა სისტემას ასე იმუშავებს დაახლოებით 25 წელი, მანამ აი ამასაკის ადამიანები არ ამოიწურება. შემდგომ ყოველთვის იქნება სავალდებულო. ამას 15 მილიონზე მინდა რომ ისე ვკითხოთ, როგორ ნაწილდება, სად არის ეს თანხა განთავსებული და მოხდა თუ არა
ხელახლა თქვათ რაიმე ფორმით შევსება, როცა მოხდა კერძო თქვათ ბანკებში და ეროვნულ ბანკებში გადანაწილებასთან დაკავშირებით. იყო თუ არა ეროვნული ბანკისთვის მიმართვა ხელახლა დაფიქსირებული და მოკლედ სად არის ეს თანხები დღეისათვის? ჩვენ არაფერი არ გადაგვინაწილებია, ეს თანხები არის იქ, სადაც შევიდა, იმ 10 ბანკში, სადაც გვაქვს ნომინალური მფლობელობის ანგარიშები გახსნილი, უბრალოდ იქ უნდა 0%-იანი ანგარიში და საპროცენტო სარგებლიანი მიმდინარე ანგარიშები გახსნილი და როდესაც გაირკვა, რომ ეროვნული ბანკი არ თulis ამას ინვესტიციად, ასე ვთქვათ, როდესაც იგივე ბანკში ნულოვანი ანგარიშთან გადმომაქვს საპროცენტო სარგებლიანი ანგარიში, ჩვენ ეს გავაკეთეთ. ეხლა ყველა თანხას, რომელიც არის კომერციულ ბანკებში განთავსებული, ერიცხება სარგებელი, ეს არის 5-დან 8.5%-მდე, საშუალოდ ალბათ 6.5-7%-მდე ადის. და ასევე ხაზინიდან, სადაც ასევე ჰქონდა თანხები განთავსებული, უკვე სახელმწიფო შენატანები და იქ დასაქმებული ადამიანების შენატანები, ისინიც ის გადავიტანეთ უკვე ეროვნულ ბანკში ჩვენს მიერ გახსნილ ჩვენს ნომინალური მფლობელობის ანგარიშებზე, სადაც ერიცხება 6.75%. აღარ დაჭირები ამას ეროვნული ბანკისგან, თქვათ, იგივე წერილი ავტომატურად 115 მილიონი. ორივე წერილი მივიღეთ, ანუ თქვა რომ ეს შეიძლება კომერციულ ბანკში გადაგვეტანა 0%-იანიდან ეს არ არის საინვესტიციო საქმიანობა, რომლის უფლებაც ეხლა ჯერ არ გვაქვს და ეროვნულ ბანკში გახსნილ ანგარიშებზე შეიძლება გადატანა მათი ასე ვთქვათ წერილის თანახმად. როდის ამოქმედება სააგენტო უკვე სრულად, როდესაც ეს თანხები არ იქნება ამ ფორმით რაღაც მოგებაზე გათვლილი, გუშინ გააქტიურდა საუბარი უკვე იმ ადამიანების შერჩევაზე, ხელფასებზე იყო საუბარი და ამ შემდეგ, მაგრამ მინდა თქვენგან მოვისმინო ამ შემთხვევაში, ვიდრე ამ ნაწილზე გადავართ, რომელიც პარლამენტის დისკრეცია მაგრამ თქვენი აზრით ნამდვილად საინტერესო იქნება, როდისთვის ელოდებით დაახლოებითი პროგნოზი ან ვადები თუ შეგიძლიათ თქვენ როგორც ხელმძღვანელმა დაგვისახელოთ, რომ ამ თანხების განკარგვის შესაძლებლობა უკვე სააგენტოს სარგებლის გაზრდისათვის გაუჩნდება. ეს იქნება წლის ბოლო, თუ შეიძლება კიდევ უფრო გადავადდეს. არა, წლის ბოლო ნამდვილად არ იქნება. შესარჩევი კომისია დიახ, როგორც მოგხსენებთ, უკვე შექმნილია. 4 აპრილამდე ველოდებით. მიიღო უკვე ის წესები და ის პროცედურები, რომლის მიხედვითაც უნდა შეირჩეს ეს წევრები, ასევე განცხადების ტექსტის დამტკიცდა პირველ სხდომაზე და ჩვენ მაშინვე გამოვაქვეყნეთ ეს განცხადება, ეს უკვე გამოქვეყნებულია Financial Times-ში და გამოქვეყნებულია Economist-ში და აი დღეს გამოქვეყნდება სავარაუდოდ უკვე ლოკალურ გამოცემაში და კანონის მოთხოვნები შესრულებულია, ჩვენ დავალოდებით ერთი თვე აპლიკაციების მიღებას, მერე შესარჩევი კომისია ამას გადაარჩევს, შეარჩევს და წარუდგენს პარლამენტს დასამტკიცებლად. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს თვენახევარი მაქსიმუმ. ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა 70 წელიწადში 72 საათიანმა სამუშაომ 60,000 დოლარიანი ანაზღაურებით და იმ ადამიანებისთვის, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობენ, არიან დასაქმებულები იქ საქართველოში თქვა წელიწადში ერთხელ ჩამოსვლის ვალდებულება, რომელსაც ასევე დააფინანსებს სახელმწიფო. აი ეს ყველაფერი მინდა რომ განმარტოთ, იმიტომ რომ რამდენად არის ეს 72 საათიანი სამუშაო, რამდენად არის ადეკვატური ანაზღაურება, თქვენი აღქმა როგორი არის ამ რიცხვებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათ შორის პარლამენტარებისგან მოვისმინეთ, რომ მოდით გადავხედოთ მაშინ პარლამენტს, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოში მომუშავე ადამიანებს აქვთ ის ხელფასი, რაც აქვთ, რამდენად რელევანტური გამოდის ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ პრესაში გავრცელდა ინფორმაცია, რომელიც აკეთებდა ინტერპრეტაციას, რომელიც არ იყო მთლად კორექტული. როდესაც ჩვენ გეტყვით ახლა, როდესაც ჩვენ ვაქვეყნებდით Financial Times-ში, იქ უბრალოდ უნდა მონიშნოთ დიაპაზონი ხელფასის, ისე უბრალოდ ვერ გამოვაქვეყნებთ, მოსანიშნია ის ადგილი და ჩვენ მოვნიშნეთ ყველაზე დაბალი დიაპაზონი, რომელიც არის 0-დან 60,000-მდე. იმის ქვემოთ უბრალოდ აღარ არის არაფერი. ეს ნიშნავს, რომ ეს ხელფასი შეიძლება იყოს ანაზღაურება 0-დან 60,000-მდე ნებისმიერი რიცხვი. ხო, 0 ვერ იქნება ახლა გასაგებია და შესაბამისად ის რომ ჩვენ ვაპირებთ 60,000-ის გადახდას წლიურად აი ამ სამუშაოში, ეს სულაც არ ნიშნავს ამას, რომ სააგენტო ამას აპირებს და ამიტომ ეს იყო არასწორი ინფორმაცია. 60,000 დოლარი ნუ ხა იმ საზღვარგარეთ ქვეყნებისთვის ეს არ არის მაღალი ხელფასი ნამდვილად, გასაგებია რომ საქართველოში ეს არის მაღალი, ან თუნდაც იმ დატვირთვისთვის, რაც ჩვენ ასე ვთქვათ გვჭირდება ამ ადამიანებისთვის, ესეც არ არის ადეკვატური. ამიტომ ეს ინფორმაცია უბრალოდ სიმართლე არის, აი ამ როგორ დაბალი დიაპაზონის მონიშნვის შესაძლებლობა, რამდენის მონიშნვას მოახერხებდა და ისურვებდა სააგენტო.
ჩვენ მომნიშნავდით ყველაზე დაბალს, რაც იქნებოდა იქ. რამდენ რელევანტური გამოდის მაშინ დაბალ ანაზღაურებადი კადრების შერჩევა, ინტერესიც ხომ უნდა არსებდეს, თორე ჩვენ გვჭირდება სანდო პროფესიონალი, ხო? ამასაც ხო აუცილებელი არის, რომ მან უნდა განკარგოს თანხა, რომელიც ჩვენს მომავალს განსაზღვრავს იმ ადამიანების, ვისი თანხაც ინახება, ხო? ანუ აი სად გადის მაშინ რა კრიტერიუმით შეიძლება დადგინდეს იგივე ანაზღაურების თემა? სააგენტო უწესებს აი ამ საინვესტიციო საბჭოს წევრებს ძალიან მაღალ სტანდარტებს, ესენი უნდა იყვნენ ძალიან მაღალი დონის და მრავალწლიანი გამოცდილების პროფესიონალები აი ამ საქმის და შესაბამისად იქ უნდა ჩანდეს მათი ასე ვთქვათ წარმატების ასე ვთქვათ გზა, რაც გაიარეს, ანუ ძალიან მაღალი სტანდარტებია და შესაბამისად რა თქმა უნდა ისინი მაღალ ანაზღაურებადები არიან თავიანთ ქვეყნებში. და ინტერესიც უნდა გქონდეთ ინტერესიც უნდა გქონდეთ, თუმცა არ ამგონია რომ ეს ხელფასი იყოს მათთვის რაღაცა გადამწყვეტი. აქ ჩვენ ვითხოვთ მათგან აი როგორც დავწერეთ ზუსტად იმდენს ვითხოვთ მინიმუმ. ეს არ ნიშნავს რომ ისინი მართლა ერთხელ ჩამოვლენ, მარტო ისინი შეიძლება ყოველ კვარტალში ჩამოვიდნენ, გაცილებით მეტი კონტრიბუციაც გააკეთოთ, უბრალოდ მინიმუმი დავაწესეთ და შესაბამისად ეს იქნება გარკვეული მოლაპარაკების საგანი თვითონ მათგანთან და ეს ნამდვილად არ იქნება რაღაც არაადეკვატური თქვა ჩვენი ფინანსური მდგომარეობის გათვალისწინებით, ქვეყნის ფინანსური მდგომარეობის გათვალისწინებით და ეს იქნება ადეკვატური მათი პროფესიონალიზმის და მათი გამოცდილების ადეკვატური. სააგენტო გაიღებს ამ თანხებს თუ თქვა დამატებით დაჭირდება კიდევ მოგდოთ თუ დღეს გათვალისწინებულია. სააგენტომ უნდა გადაიხადოს ეს ყველაფერი, ასე რომ ეს 60,000 რომელიც იყო გაჟღერებული, ეს ნამდვილად არ არის სწორი, საჭიროებს განმარტებებს, ეს არ არის 60,000, ეს უბრალოდ მონიშნულია და მეტი არაფერი. აი ეკონომიშიც არის გამოქვეყნებული, იქ არ არის მითითებული ხელფასი საერთოდ, უბრალოდ წერია რომ ეს არის მოლაპარაკება. თქვენ ახალვარში ჩვენ შეიძლება ვიცოდეთ სია ვინ არიან განხილვის თქვათ რეჟიმში სააგენტოს. აუცილებლად, იმიტომ რომ ეს როგორც გადაწყვიტა შესარჩევო კომისიამ უნდა იყოს გამოქვეყნებული ერთი თვე, ამ ერთ თვის განმავლობაში მივიღებთ ამ აპლიკაციებს, გადავარჩევთ უკვე ძალიან სწრაფად და ეს აპლიკაციის მიღების პროცესი იქნება თუ არა ღია, ანუ გვეწოდინება თუ არა, რამდენი აპლიკაცია შემოსული, რამდენია შემოსული და ანუ არის თუ არა აქტიობა, ანუ ადამიანები. რა თქმა უნდა, ძალიან გამჭვირვალე იქნება ეს პროცესი. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, უკვე შემოსულია საკმაო რაოდენობის აპლიკაციები, საკმაოდ მაღალი დონის და რანგის სპეციალისტებისგან, ასე რომ გვექნება არჩევანი. და ვიდრე დაგემშვიდობებით, მაინც მინდა ვიკითხო საკონსტიტუციო სასამართლო შეტანის არჩევნთან დაკავშირებით, ჩვენ ყავდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი და თქვენც მინდა რომ გასცეთ პასუხი, რომ თქვენ იყავით მხარეს წარმომადგენელი, ვინც ამ კანონს იცავდა. თუმცა გაჟღერდა არასამთავრობო სექტორის მხრიდან ასეთი ინფორმაცია, რომ თქვენ თქვით, რომ თუ კი საკონსტიტუციო სასამართლო დაადგენს, რომ ეს კანონი ამ შემთხვევაში კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, მაშინ თანხის უკან დაბრუნების შემთხვევაში თქვენ ამბობთ, რომ ის მიუვა ყველა ადრესატს, ანუ საიდანაც იყო გადახდილი, მაგრამ ამას კანონი როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და იურისტები ამბობენ, არ განსაზღვრავს. მაშინ რას ვენდოთ და ვის ვენდოთ ეს თანხები, თუ კი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება ისეთი, როგორცაც თქვათ ამ სარჩელის ავტორები იმედოვნებენ და თქვენ შემთხვევაში ალბათ პირიქით იმედოვნებთ, რომ ეს არ მოხდება, რას ველოდოთ, რისი მოლოდინი გქონდეს? პირველ რიგში დიახ, მე გახდით სხდომაზე, გამწესებელ სხდომაზე, მოწმის სტატუსით გახდით. მე იქ მოვახსენე სასამართლოს, რომ იმ შემთხვევაში თუ ისინი მიიღებდნენ ასეთ გადაწყვეტილებას, რომელშიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი არ მიიღებენ ასეთ გადაწყვეტილებას და თუ მიიღებენ, იქ იყო საუბარი ნებაყოფილობითი რომ გავხადოთო, ვთქვათ, აი 40 წლის ქვემოთ, მაშინ და ვიღაც გასვლა რომ მოუნდეთო ადამიანებსო, როგორ რას იზავთო მაშინო, მაშინ ესე იგი ჩვენ გვაქვს პროცედურა აი ამ თანხების დაბრუნების უკვე გაწერილი ყველანაირად მომზადებული 40 წელზე მეტი ვინც არის იმათ ხო უნდა დაუბრუნოთ თავიანთი შენატანი თუ გავიდნენ. შესაბამისად იგივე პროცედურა გავრცელდება იმ ადამიანებზე, რომლებიც იქნებიან 40-ზე ნაკლები. არა, არანაირი იქ დამატებითი თქვათ რაღაც ძალისხმევა ჩვენ არ დაგჭირდება. ასე რომ კანონში ყველაფერი სწორად წერია, ყველაფერი კარგად იქნება, არანაირი პრობლემა არ შეგვექნება მაგ შემთხვევაშიც. უბრალოდ თუ ეს მოხდება, ძალიან სამწუხარო იქნება, ეს ძალიან უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რომელიც საქართველოში ხორციელდება ისტორიული მნიშვნელობის და რომელიც
რომელმაც გარდატეხა უნდა შეიტანოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში და ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაში, უბრალოდ შეიძლება აღარ იარსებოს. ეს იქნება ძალიან სამწუხარო. გასაგებია, უახლოს მომავალში კიდევ გავაახლებთ ინფორმაციას საპენსიო სააგენტოსგან. ლევან სურგულაძეს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ყველა საინტერესო ინფორმაციას, რომელიც მათ შორის ამ დროისათვის თქვენ მოვისმინეთ, რა თქმა უნდა, BMG-ის ვებგვერდზე წაიკითხავთ. ახლა კიდევ ერთი პატარა სარეკლამო პაუზა გვაქვს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. მაია სიდამონტის სტუმართან ერთად შემოგვიერთდა და ვისაუბრებთ დღეს ტურიზმისა და ჰოსპიტალიტის კომპონენტში არსებულ სიახლეებზე. მასპინძლობთ მიხეილ ხიდურელს, სააგენტო აწარმოებში საქართველოს დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, მოგესალმებით, დიდი მადლობა. ბატონი მიხეილის დაბადების დღეა დღეს და მინდა საჯაროდ მივულოცოთ დაბადების მადლობა მოუხატა რომ ჩვენთან ეთერში მოვიდა დღეს. რა თქმა უნდა თემა არის ტურიზმი და ჰოსპიტალიტი, დღევანდელი რუბრიკის თემა და გვაინტერესებს რამდენად აწარმოა საქართველოში ეს თემა კვლავ აქტიური არის და იგეგმება თუ არა მომავალში რაიმე სიახლეები. დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა დაბადების დღის მოლოცვისთვის. რა თქმა უნდა, ტურიზმი და ჰოსპიტალიტი არის ჩვენი უმთავრესი მიმართულება და იმ ლოგიკიდან გამომდინარე, ჩვენ სამი მიმართულებით მუშაობთ, რაც არის ბიზნესი, ექსპორტი და ინვესტიციები და ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სტუმარ მასპინძლობის ჰოსპიტალიტი ინდუსტრია, სადაც ბოლო 10 წლის განმავლობაში გვაქვს უპრეცედენტო ზრდა საერთაშორისო ვიზიტორებში, რაც ორგანულად და ბუნებრივად აჩენს მოთხოვნად ახალ ოთახებზე. შესაბამისად, ჩვენი ბიზნეს განვითარების მიმართულებით, ანუ მეწარმეობის დეპარტამენტში გვაქვს შესაბამისი და ძალიან დროული პროგრამა უმასპინძლე საქართველოში, სადაც ჩვენ ინვესტორებს და ბიზნესმენებს ვეხმარებით სესხის პროცენტის თანადაფინანსებით სასტუმროს წამოწყებაში. შესაბამისად, ამ პროცესი არის მარტივი, ბანკიდან იღებთ სესხს და საპროცენტო განაკვეთის 10%-ს ფარავს სააგენტო. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო შეთავაზება მათთვის, ვისაც უნდა რომ თავისი სასტუმრო იმართებოდეს და თავის სასტუმროს მართავდეს საერთაშორისო ბრენდი. ამისთვის ჩვენ გვაქვს 300,000 ლარი 2 წლის განმავლობაში, რითაც ვანაზღაურებთ ფრანჩიზას და მენეჯმენტის საფასურს. 79 სასტუმრო გვაქვს უკვე დაფინანსებული, აქედან 4 იყენებს ამ საერთაშორისო ბრენდის ჩვენი თანადაფინანსებას. ამასთან ერთად ჩვენი ბენეფიციარი სასტუმროებისთვის გვაქვს 10,000 ლარის ტექნიკური დახმარების კომპონენტი, რომელიც შეუძლიათ გამოიყენოთ როგორც სატრენინგო, როგორც ტრენინგში, ასევე სხვა საკონსულტაციო მომსახურება მიიღონ.
2500-მდე ოთახი არის ამითი ამ პროგრამით, მხოლოდ ამ პროგრამით შექმნილი და სადაც 2300 ადამიანამდე არის დასაქმებული. ჯამური ინვესტიციის მოცულობა, რომელსაც სტიმულირება გაუკეთა ჩვენი პროგრამა, არის 226 მილიონი. აპლიკანტების რაოდენობა როგორი არის? წლიდან წლამდე არის მზარდი, იცვლება თუ არა რეალურად ტენდენციები და რა კრიტერიუმებია დღეს ვისაც აინტერესებს რომ ამ პროგრამით ისარგებლოს? ტენდენცია არის მზარდი, 55%-იანის დაგვქონდა მაგალითად წინა წელთან შედარებით, რაც უპრეცედენტო არის. მგონია რომ იქითა წელსაც, შემდეგ წელსაც გვექნება აუცილებლად ზრდა, იმიტომ რომ მგონია რომ ბიზნესი ძალიან სწორად ხედავს თუ რა ხდება დღეს საქართველოში ამ მიმართულებით და ეს პროგრამა იძენს უფრო და უფრო მეტ ლოკაციებზე ხომ არ არის ამი აქცენტი, მაგალითად ერთად თბილისზე შემოდის თუ უფრო რეგიონებზე? დამოვიდა მე თქვა და კარგია რომ შემახსენეთ. თბილისის და ბათუმის გარდა ხორციელდება ეს პროექტი, რადგან მიმაჩნია რომ ალბათ ამეთანხმებით რომ თბილისი და ბათუმი არის ის ლოკაციები, სადაც ალბათ სახელმწიფოს ჩარევა და სტიმულების გარეშეც კარგად ვითარდება ეს ინდუსტრია. შესაბამისად თბილისის და ბათუმის გარდა ნებისმიერ წერტილში საქართველოს შესაძლებელია. დომინირებს ამ შემთხვევაში კახეთი, შემდეგ მოდის იმერეთი, შემდეგ მცხეთა-მთიანეთი და სამცხე-ჯავახეთი. რაჭაში გვაქვს, რაც ჩემთვის პირადად ძალიან ის არის, იმიტომ რომ რაჭველი ვარ, ერთი სასტუმრო და იმედოვნებ და მოუწოდებ. რაჭველებს რომ მით უმეტეს იქ იმის მერე რაც უკვე აეროპორტი გაიხსნა და ამასთან ერთად უნდა დავამატო რომ ჩვენ დავამატეთ ახალი პროგრამა საგარანტიო სქემა რომელიც უბრალოდ დაემატება ძალიან მალე აპრილიდან სადაც ასევე 2 მილიონ ლარამდე სესხის უზრუნველყოფაში შემოდის სახელმწიფო და აქაც ტურისტული ატრაქციები ასევე ტურიზმი და ზოგადად სასტუმროებიც ჩვეულებრივად შევანო შესაბამისად თუ ინვესტორს აქვს უფრო სესხის გადახდის პრობლემა და ეს გრეის პერიოდი ჭირდება გამოიყენებს ჩვენ თანადაფინანსების პროგრამას ხოლო თუ მას უზრუნველყოფაში აქვს პრობლემა და ესეთი ძალიან ბევრია, მაშინ გამოიყენებს საგარანტიო მექანიზმს. არის ვიცი კონკრეტული კრიტერიუმები, რაც უნდა დააკმაყოფილონ, ანუ ნებისმიერი აპლიკანტი ვერ მიიღებს ამ პირობებს. რა არის ის ძირითადი კრიტერიუმები, რაც შეიძლება ჩვენი მსმენელისთვის ახლა იყოს? კი ბატონო, ნუ პირველ რიგში ბანკმა უნდა ჩართულოს პროექტი არის მომგებიანი და ბანკმა დააფინანსოს, ეს არის ძალიან მთავარი, ჩვენ ფინანსურად ანუ ამ შემთხვევაში პროექტს არ უყურებთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი კრიტერიუმები, რაც რეალურად საერთაშორისო სტანდარტებთან არის შესაბამისობაში, როგორც არის მაგალითად შშმ პირებისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის ქონა, ოთახის მინიმალური კვადრატულობა, სააბაზანოს ლოკაციები რამდენი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ჩვეულებრივად საერთაშორისო მაღალ სტანდარტებს თუ არ აკმაყოფილებს სასტუმრო, ამ შემთხვევაში ჩვენ მეუბნებით რომ ამ პროექტის შეცვალოს ან სხვა შემთხვევაში ვერ დაფინანსდება. რაც თავარია ჩვენ გქონდა ერთხელ შეხვედრა კრიტერიუმებთან დაკავშირებით და მაშინ თქვი რომ შეიძლება გარკვეული ცვლილებები შევიდეს მაგალითად განთავსების საშუალებების კატეგორიზაციაში არა ეროვნულ დონეზე არამედ ამ კონკრეტული პროგრამის ფარგლებში უფრო მისაწოდები გახდეს guest house-ებისთვის მაგალითად ან ჰოსტელებისთვის ან სხვადასხვა ტიპის განთავსების საშუალებებისთვის იგეგმება თუ არა ცვლილებები სწორედ ამიტომ გვაქვს ჩვენ სხვადასხვა მექანიზმები თანადაფინანსების მექანიზმი არის გათვლილი მცირე და საშუალო ბიზნესზე, მაგრამ ჩვენ მიკრობიზნესისთვის, რომელიც თქვათ ერთი თუ უკანა სეგმენტი არის, გვაქვს მიკროგრანტების კომპონენტი, რომელსაც აუცილებლად ჩვენ სადღაც ალბათ ზაფხულში დავიწყებთ. ეს პროგრამა იქნება ცოტათი სახეცვლილი, ვიდრე აქამდე იყო, თუ აქამდე ამ პროგრამას თქვათ 20000 ლარი ქონდა მაქსიმალური გრანტის ოდენობა, გვექნება 30000 ლარი, ასევე მაღალმთიანებისთვის რეგიონებისთვის იქნება უკეთესი პირობები და შეღავათები, ასევე ვამატებთ კლასტერინგის მექანიზმს და ეს არის ძალიან საინტერესო, რადგან რო ავიღოთ მაგალითი, რომ უნდა ადამიანს გააკეთოს საოჯახო სასტუმრო, თქვათ, შატილში და ყავს მეზობელი ან ახლოს ცხოვრები ადამიანი, მოშორებით ცოტათი, რომელსაც უნდა გააკეთოს მაგალითად ცხენების გაქირავების სერვისი ან კვადროციკლების გაქირავების სერვისი და მესამე მეზობელი, რომელსაც რესტორანი უნდა ან მუზეუმი. ამ ყველაფერს ერთობლიობას, როგორც ვეძახით და როგორც მიღებული არის კლასტერი, შესაბამისად თუ ეს ადამიანები ბიზნეს გეგმის შედგენის დროს ამას დაწერენ, ჩვენ აპლიკაციას სამივე ადამიანზე ვაძლევთ დამატებით ქულას. ამით რას შვებით? პირველ რიგში რომ კონკურენციის შეგრძნებას უკარგავთ და პარტნიორობას ვახალისებთ, იმიტომ რომ რეალურად უკეთესი არის რომ რამდენიმე ადამიანი შემოიკრიბოს შენს გვერდით ერთად გააკეთო ბიზნესი და რაც ყველაზე მთავარი არის ვქმნით ტურისტულ ცენტრებს. ანუ დამეთანხმებით რომ მარტო სასტუმროსთან და სასტუმროში ასვლის შემთხვევაში ტურისტ ნაკლები საშუალება ექნება რომ თქვა რაღაცით გაერთოს, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიქმნება ტურისტული კერები. იმედია ამას ჩვენი მეწარმეები ძალიან პოზიტიურად აიტაცებენ. რეგიონებში ალბათ ძალიან პოპულარული იქნება ეს სქემა, იმედი მაქვს. იგეგმება თუ არა განთავსების საშუალებების გარდა კიდევ რა
მე სხვა პროგრამები ადრე თუ ვიცი რომ იყო გადაიღეს საქართველოს მაგალითად და სხვა რა თქმა უნდა გადაიღეს საქართველოში მუშაობს ძალიან ეფექტურად გრძელდება ბევრ გამთქვამარ კიდევ ერთხელ ვიტყვი ახლა აპრილის 24-დან ჩამოდიან ჩვენთან ძალიან მაღალი რანგის მენეჯერები და პრეზიდენტები Universal Studios ვიცე-პრეზიდენტი 4 და HBO-ს executive producer-ი ამასთან ერთად კიდე ჩამოდიან რამდენიმე კერძო ჰოლივუდის პროდიუსერი მათ შორის რამდენიმე ფილმების ოსკარებიც აქვს მოგებული შესაბამისად ეს არის ის წარმატება ეს არნიშნავს იმას რომ ჰოლივუდის ფილმს გადაიღებენ ამ ჩამოსვლაზე თუმცა ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ მათთან ვიზიტის შემდეგ დავაინტერესეთ საკმარისად რომ ისინი უკვე ჩამოვიდნენ ერთი კვირით საქართველოში მათთვის გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა გაწერილი მოვატარებთ ყველა იმ ლოკაციას სადაც თვლით რომ ფილმის გადაღება არის ყველაზე ესე ვთქვათ საინტერესო შესაბამისად ეს არის ამის შემდეგ უკვე ველოდებით კონკრეტულ ნაბიჯებს და შემოთავაზებებს და პროექტებს რომელიც გონია რომ ჯაჭვური რეაქციით თუ ჩვენ მოვახერხეთ ერთი ჰოლივუდის ფილმის გადაღება საქართველოში შემდეგ უკვე ძალიან მარტივი არის ესაუბრო სხვა პროექტებზე რადგან ისინი პირველი ამ კითხვას სწავლენ რამდენად ჩვენთან ამერიკული ან ჰოლივუდის ფილმი გადაღებულია სხვა შემთხვევაში საკანონმდებლო ბაზა გვაქვს ამის საკანონმდებლო ბაზა საკმაოდ მიმზიდველი ნაკლები შეზღუდვები 18 საერთაშორისო პროექტი გვაქვს უკვე დაფინანსებული თუმცა მაინც ორიენტირი არის ხა ჰოლივუდზე იმიტომ რომ ამას მოყავს მე საერთაშორისო ფილმის ყველა პროდიუსერი დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ჩვენთან სივრაფისთვის და მე გემშვიდობებით უკვე შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა დიდი მიმოხილვისათვის, სიახლეებისათვის და რა თქმა უნდა ვიტოვებ შესაძლებლობას უახლოეს მოვლენში კიდევ გავაახლოთ ინფორმაცია ტრადიციული პარტნიორების ფარგლებში. მადლობა მაიას დამოიძეს პროტრელ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი მიხეილ ხიდურელს სააგენტო აწარმოებაში საქართველოში დირექტორს მასპინძლობდა. ახლა ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს ევროკავშირის მხარდაჭერით თბილისში სოფლის განვითარების მეოთხე კონფერენცია მიმდინარეობს სწორედ ამ წუთებში და მისი მიზანია საქართველოში სოფლის განვითარების ევროპული მოდელის ლიდერის მიდგომის საომავლო პერსპექტივების მიმოხილვა და ევროპის ქვეყნების საუკეთესო გამოცდილების გაზიარება. ამ კონფერენციიდან თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. თათია დილა მშვიდობისა. თუ მოახერხე უკვე კონფერენციის მონაწილეებთან გასაუბრება, რა ძირითადი გზავნილები და თემებია? დილა მშვიდობისა, ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, ამ წუთებში სასტუმრო რედისონში ევროკავშირის მხარდაჭერით პროგრამა იმპარტის ფარგლებში მიმდინარეობს სოფლის განვითარების რიგით მეოთხე კონფერენცია, რომლის მიზანიც, როგორც უკვე აღინიშნა, იმ გამოწვევებზე საუბარია, რაც დღევანდელი სოფლის მეურნეობის სექტორში არსებობს და ასევე იმ საუკეთესო პრაქტიკის და გამოცდილება, რაც ევროკავშირის ქვეყნებში არსებობს. ჩვენ რა თქმა უნდა მოვახერხეთ დეტალების გარკვევა და უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენთან ერთად ამ წუთებში იმყოფება საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობის პროგრამის ხელმძღვანელი ხუციშვილი მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენი მაყურებლისთვისაც რომ გითხრათ დღევანდელი კონფერენციის მთავარი მიზანი რა არის რა შეწყნება და რა ძირითადი საკითხები იქნება განხილული მოგესალმებით მეც მადლობა მინდა მოგახსენოთ ინტერესისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის მიმართ მოგახსენებათ ევროკავშირის საქართველოში სოფლის განვითარების პროგრამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და სწორედ ამ ინიციატივის ფარგლებში ჩვენ უკვე წლებია 300-ზე მეტი ინიციატივა დავაფინანსეთ სხვადასხვა რაიონში საქართველოში რაც კონკრეტულად ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე არის მორგებული. ჩვენ ამ საჭიროებების გამოკვეთისთვის ასევე ხელშეწყობა გქონდა საკმარისი მეტი და ეს ხელშეწყობა გრძელდება ადგილობრივი საინიციატივო ჯგუფების ჩამოყალიბებისთვის, რომლებსაც ადგილობრივი სამოქმედო ჯგუფებად მოიხსენიებთ და ეს ადგილობრივი სამოქმედო ჯგუფები არის ანალოგი იმ სამოქმედო ჯგუფებისა, რომლებიც ადგილობრივ თემებში არის ევროკავშირის წევრ-სახელმწიფოებში. საიმისოთ, რომ ეს ადგილობრივი ინიციატივები და მოსახლეობის გააქტიურება ორგანიზებულად კიდევ უფრო იყოს წინწაწეული, ჩვენ ასევე ვაკავშირებთ საქართველოს სხვადასხვა თემში ადგილობრივ ჯგუფებს ევროკავშირის სხვადასხვა სახელმწიფოს ადგილობრივ ჯგუფებთან, რომ მოხდეს გაზიარება გამოცდილებისა და შემდეგ კიდევ უფრო დახვეწა ამ ადგილობრივი სათემო ორგანიზაციების მობილიზების. კარგი მხარე ამ ყველაფერს აქვს ის, რომ ხდება სახელმწიფოს და არასახელმწიფო აქტორების იქნება ეს კერძო სექტორი, ბიზნესი, უბრალოდ მოსახლეობა სოფლად, აი ამ ყველას გაერთიანება საიმისოთ, რომ იდენტიფიცირებული იყოს ის საკითხები, რომლებიც ყოველ კონკრეტულ ადგილობრივ თემს შეიძლება აწუხებდეს და შემდეგ მოხდეს ამ საკითხებთან დაკავშირებით უკვე ევროკავშირის საფინანსების. ამიტომაც ვიცი, იზრდება რაიონების ჩამონათვალი იმ რეგიონების, რომლებშიც გავრცელდება თქვათ ეს სიკეთეები, რასაც ევროკავშირი ქვია და ამ დაფინანსების კუთხით რომ გითხრათ, რომელ რეგიონებში იქნება და რა მიმართულებით იმუშავებთ ახლა.
ჩვენ ვაფართოვებთ ნაწილ-ნაწილ რა თქმა უნდა სოფლის განვითარების პროგრამას. მაგალითად რომ გითხრათ, ეს კონკრეტული ინიციატივები თავის დროზე 2013 წლიდან დაიწყო ლაგოდეხში, ბორჯომში. ახლა უკვე ფართოვდება, მოიცავს 12 რაიონს უკვე, დიდ რაიონს, სადაც მოხდება კონკრეტული ინიციატივების დაფინანსება, მაგრამ ეს 12 რაიონი არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ამ რაიონებში ვიმუშავებთ. ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება წვდომა და საქართველოს მასშტაბით დახმარება იქნება, მაგრამ კონკრეტულ რაიონებს ექნებათ ასე ვთქვათ ფოკუს რაიონების სტატუსი და იქ უფრო მეტი მობილიზება. მინდა რომ გითხოთ, მთავარი გამოწვევა რა არის, როცა დაიწყეთ, მაშინ რა იყო და ამ წლების განმავლობაში რა დარჩა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც აქტიურად ნავიმუშაოთ სახელმწიფოსთან ერთად ევროკავშირში. საქართველოში ვიცით, რომ ძირითადად ფერმერები არიან მცირემიწიანი. უპირველესი გამოწვევა იყო მცირემიწიანი ადამიანების გაერთიანება, რომ მათ რესურსის გაერთიანებით უფრო მეტი შესაძლებლობა გასჩენოდათ. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი პირველი საკითხი, რაც ევროკავშირის დახმარების, ასე ვთქვათ, წინაპირობაც გარკვეულად იყო კოოპერატივების შექმნა. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიმუშავეთ საკანონმდებლო ბაზაზე, რაც სახელმწიფო შემდეგ დაასრულა და მიიღო პარლამენტმა კანონი კოოპერატივების შესახებ, მაგრამ ძალიან რთული იყო ადამიანების მოტივირება საიმისოდ, რომ კოოპერატივებში გაერთიანებულიყვნენ. კოოპერატივი კი უბრალოდ ძალთა გაერთიანებას ნიშნავს, რაც რესურსზეც წვდომას უადვილებს ადამიანებს და ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს სახელმწიფო კოოპერატივების დახმარებისთვის მათ შორის გამოყოფს უკვე სახელმწიფო ბიუჯეტიდანაც დახმარებას, ასე რომ ერთი პლუსი ხო, ეს ერთი მაგალითი რომ გითხრათ, რა შეიძლება ყოფილიყო ესეთი მათ შორის მენტალური გარკვეულწილად ცვლილების ნაწილში მნიშვნელოვანი საკითხი ძალთა გაერთიანებისთვის და პროგრესისთვის ერთად მუშაობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენს და საქართველოს სოფლის მეურნეობის პრობლემებსაც და მეც მიქონია რომ უფრო მეტად განვითარდება და ის ხარვეზები დაძლეული იქნება. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ამ წუთებში მიმდინარეობს სოფლის მეურნეობის მიმართულებით მეოთხე კონფერენცია, რომელიც ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება. უფრო მეტ დეტალს, რა თქმა უნდა, უკვე ჩვენი ვებგვერდის BMG-ის საშუალებით შეიტყობს ჩვენი მაყურებელი. მადლობა თათიას, BMG-ის მკითხველი არ მოაკლდება მთელი დღის განმავლობაში დარწმუნებული ვარ და სიახლეებს არ მოგაკლებთ თავის მხრივ ჩვენ მუდმივად განახლებული ინფორმაციების თქვენთვის მოსაწოდებლად. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ გელოდებათ საქმის კურსის და საინტერესო ეთერები დღის განმავლობაში ეკონომიკის და ბიზნესის მთავარ სიახლეებზე. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8-ზე შეხვდებით ტელევიზორზე.